დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. 18 დეკემბრის დილას მოგესალმებით ვაკო ქაჩახია, მერაბ ყუფარაძე და ეკა სამხარაძე. მხიარული და კარგი განწყობით ვერ ვიწყებთ. დილას ძალიან მძიმე იყო გუშინდელი საღამო 15 წლის ლუკას გარდაცვალება ყველას შეგვეხო. ყველას გვეთკინა პოლიციის ძალადობა შეწირული ბავშვის დაკარგვა. რა თქმა უნდა ჩვენი გუნდის სახელით სამძიმარს უცხადებთ ოჯახს. ცხოვრების დედაც, სწორედ ამ სიტყვების გამო მოიკლა მოზარდმა თავი და ნამდვილად ამ ცხოვრების დედაც, როცა საქართველოში მოზარდები ამის გამო თავს იკლავენ. ნამდვილად სამწუხაროდ 15 წლის ბავშვს გლობთ სისტემის გამო, მაგრამ დღის შუქზე ფოიერვერკებს უშვებთ იმის გამო, რომ F-ის მერე G არის ამბანში. ეგეთ რეალობაში გვიწევს ცხოვრება. შეგახსენებთ თემებს, რომელზეც ვისაუბრებთ დღეს ჩვენს ეთერში. საცხოვრისიდან გამოსახლება საქართველოში არაერთი ოჯახის პრობლემა, რისი მიზეზიცაა დაურეგულირებელი ურთიერთობების საბანკო და საკრედიტო სუბიექტებთან, უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი, განათლებისა და ჯანდაცვის სერვისების არასათანადო ხარისხი და სხვა სახის პოლიტიკების სიზუსტე ან მათი არარსებობა. საცხოვრისიდან გამოსახლება არ შეიძლება გახდეს ადამიანის უსახლკარობის მიზეზი, თუ სახელმწიფოს სოციალური სისტემა ადამიანზეა ორიენტებული. გამოსახლების საერთაშორისო სტანდარტებს ითვალისწინებს და სათანადო სერვისებს თავაზობს მოქალაქეებს. რა სახის გამოსავალს თავაზობს ქვეყანა თავის მოქალაქეებს? პრობლემაზე გადაცემის მთავარ ნაწილში ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოში დაბადებული სტარტაპების ხარდაჭერას. დღეს ერთ-ერთი ქართული ბრენდი კონტექსტის წარმომადგენლები გვესტუმრებიან გადაცემაში. მათი თითოეული მოდელი ბევრი ფიქრისა და შთაგონების შედეგია. ფაქტობრივად ყველა მოდელი გამორჩეული და განსხვავებულია. თუ ლამაზი და მოხდენილი კედები თქვენი სისუსტეა, არ გამოტოვოთ მომდევნო საათში სტუმრის ბლოკი. სპორტის თემებიც იქნება დღეს ჩვენ. სპორტის თემებიც იქნება აუცილებლად. დღეს ელ კლასიკოა, ალბათ სეზონის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და დაძაბული და საინტერესო დაპირისპირება. ამ თემასთან დაკავშირებით სტუმრებიც გვიყოლებიან. თუ ვინ ამას სულ ცოტა ხანში მოგახსენებთ, სიურპრიზად დავტოვებ მაშინ ცოტა ხანი და ვისაუბრებთ რა თქმა უნდა სხვა თემებზეც, ასე რომ არ გამოტოვოთ. გიორგი ცხადაძეს დილიდან არის ჩვენთან ერთად. თუ ვის ერთ-ერთ ადამიანთან სტუმრად მივა დღეს, თუ ვისთან ამას მოდი გიორგი თავად გვეტყვის. ცივა საკმაოდ დედაქალაქში დილიდან პრინციპში უკვე ხვდებით ამას. შენი ვიზუალი და გიორგი დილა მშვიდობისა ეკა ნამდვილად დაგეთანხმებით და ცივა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სუსხია, მაგრამ რას ვიზავთ? ამით ვკითხულობთ, ზამთარია, ახალი წელი გვიახლოვდება, მაინც კარგი განწყობით უნდა დავიწყოთ დღე და განსაკუთრებით მაშინ, როცა ისეთ საყვარელ ადამიანს უნდა ვესტუმროთ, ყველას რო ძალიან უყვარს და მე რო განსაკუთრებით ძალიან მიყვარს, ის გვეტყვის ჯანსაღი და ჯანმრთელი ცხოვრების ფორმულას და მე სიურპრიზებიც გველოდება წინ, ასე რომ დაელოდეთ ჩვენს ჩართვებს და ნამდვილად არ მოიწყენთ მეგობრებო. მადლობა გიორგი, დაგემოვნებით. მადლობა გიორგი. ცოტა ხანში. წინა საახალწლო დღეებში განსაკუთრებით აქტუალურია ნაძვის ხის მორთვის რიტუალი. ბოლო დროს ალბათ თქვენც ხშირად ხვდებათ Facebook-ზე მეგობრების ნაძვის ხის ფოტოებს. სიმართლე გითხრათ, ჩემს newsfeed-ში იშვიათად გამონაკლისის გარდაცხადია. ეს ნაძვის ხები ერთმანეთს ძალიან გავს. დღეს მინდა გაგიზიაროთ ჩემი ფავორიტი 10 კრეატიული ნაძვის ხე, რომელიც ინტერნეტში აღმოვაჩინე და რაც იმას ამ ფოტოებით იმის თქმა მინდა, რომ არ არის აუცილებელი იყო მაინც და მაინც ღირებული იყოს ნაძვის ხე, შეიძლება ძალიან განსხვავებული და კრეატიული ნაძვის ხე სტანდარტული ხო შეიძლება სტანდარტის ნორმებს გადაუხვიო და პირიქით უფრო ბევრად საინტერესო ნივთი ვიიღო. კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ. ეს არის პირველი ფოტო, რომელიც თხოვ პროდიუსერს რო გავუშვას ეკრანზე. ეს არის ოფისში ნაძვის ხე და როგორც ხედავთ, სათამაშოები არ აქვს და ეს 4-ით არის 404-ი decoration not found. ესე გადაწყვიტეს ძალიან მარტივად, რომ ალბათ ვერ მოასწრეს სათამაშოების შეძენა და ალბათ ამით ხო გამოხატავენ იმას, რომ ძალიან დაკავებული კი ბატონო. შემდეგი არის, ეს არის ჩემი ფავორიტი, აქ არის ალბათ ცოლ-ქმარიან და ძმა, ვიცი, ორი ადამიანმა ვერ გადაწყვიტეს რომლის აზრი გაითვალისწინებინა. ამიტომ საბოლოოდ ასეთი შედეგი მივიღეთ, ნახევარი ნაძვის ხე არის გაცხოვებული, ნახევარი ნატურებით და ესეთი საბოლოო ჯამი ეს კრეატიული. ეს არის ამერიკაში ერთ-ერთი შერიფის ნაძვის ხე. რომელმაც ან საინტერესოდ გადაწყვიტა ხელბოთლები ლენტი და ზევიც თუ ხედავთ არის ქუდი
ცოტა ეღორძებოთ ვერ ვხედავთ მოჭრილია. ხო. ესეც ძალიან მარტივი გადაწყვეტა, როგორც მახსოვს ეს არის ერთ-ერთ სამხედრო ბაზაზე გაკეთებული ნაძვისხე. იქ არსებული საბურავებით, ქილებით, კიდე წყლის კონტეინერებია თუ არ ვცდები და ეს რაღაცა ჩანთები, რის ჩანთებია ვერ ვხვდები, მაგრამ ნახჭურობა არ დააკლეს. ეს არის კიდე ძალიან კრეატიული, ძალიან მარტივი გადაწყვეტა, ორი ხერხია, ჯაჭვი და ვარსკვლავი. ეს სადღაც ტყეში ალბათ ეს ნაძვისხე. კიდევ გვაქვს აი ეს არის კიდე ჩემი ფავორიტი, როცა ყოველგვარი დანახარჯების გარეშე, ანუ ზედმეტ დანახარჯების განათება და ქვევით კამერა და ზევით აქ არ ჩანს კარგად ფოტო არის დაბეჭდილი იმის რა ქვია გვირგვინის. გვირგვინის ნაცვლად ვიღაცის ფოტო ან ფოტოს ვერ ვცნობ ვინ არის, მაგრამ იდეა ძალიან მომწონს, როცა სივრცეც ძალიან მარტივად არის ათვისებული. ასეთ ნაძვისხებს როგორც წესი კედელზე აკეთებენ ხოლმე და ეს კუთხეა შერჩეული და რაღაც კუთხე შექმნილი ცალკე სპეციალური. შემდეგი არის აი თუ დააკვირდებით ჭაღზე არის ნაძვისხე, იმიტომ რომ აი იქით კუთხეში ქვევით არ ჩანს ახლა ქვედა ნაწილი თუ შეიძლება რომ ჩვენოთ. კარის დასაწყისი. კატაყავს სახში ადამიანს და გადაწყვიტა რომ ნაძვისხე კონდეს ჭაღზე, იმიტომ რომ ვისაც კატაყავს კატა შეიძლება ჭაღზე ასვლაც არ გაუჭირდეს. ძალიან ერთშენ არა შუაში არის ეს ჭაღი და ვერ მიაღწევს იქამდე. შემდეგი ნაძვისხე არის კლავიატურებით აწყობილი. ეს ტექნიკის მაღაზია არის. მაღაზიაში იქნება რომელიმე. და განათებულიც ხო? კი. კიდევ არის, ეს ძალიან მარტივი გადაწყვეტა არის კიდე მორთვის ნაძვისხის. ანუ თითქოს მარტივია, მაგრამ ერთი შეხედვით ხო შეხედავთ განწყობას მოაქვს. ეს რომელიღაც ოფისში ნაძვისხის გახსნა და მე შეფუთვა დაესარა და პირდაპირ ხუთი შეფუთეს დგეს და ეს ძალიან კარგია ხო, იმიტომ რომ ერთი არის გაშლა და მე აწყობა კიდე მეორე თავსატეხია ხოლმე და კი, ნამდვილად და მე ისე ჩალაგება უკან. და ბოლო არის ლაბორატორიაში, სადაც უკვე ხელთათმანებით რომლაც მუშაობენ, გადაწყვეტეს რომ გაეკეთებინათ ნაძვისხე. მთელი იდეა ამ ფოტოების ჩვენების იყო ის, რომ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც დიდი და რაც ზურგად ღირებული ნაძვისხე შევიცინოთ, მარტივად შესაძლებელია რომ მორთოთ ჩვენი დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. არჩილ მარშანიას დღეა, ოთხშაბათი ყოველს კარგად გვახსოვს, თუმცა არ არის ის საქართველოში არც მეტი არც ნაკლები კანარის კუნძულებზეა. სამაგიეროდ დაგვიტოვა რუბრიკა ჩანაწერში ის გულის პრობლემებზე ისაუბრებს. მოგესალმებით დილა მშვიდობისა, მივესალმებით ჩვენს ერთგულ ტელემაყურებლებს და დღეს უნდა განვიხილოთ გულსიზახვთა სისტემა. და ასევე სიცოცხლისთვის საშიში არითმიები. თუმცა სანამ ვისაუბრებთ არითმიებზე, მოდით მოკლედ განვიხილოთ რა არის გული და როგორ მუშაობს ის რითმულად. გული ადამიანისა და ცხოველების სისხლის მიმოქცევის ცენტრალური 4-საკნიანი ორგანოა და შედგება 2 წინაგულისგან და 2 პარკუჭისგან. მოთავსებულია ის გულმკერდის დაახლოებით ცენტრალურ ნაწილში და მისი კუნთოვანი კედლის რიტმული შეკუმშვა განაპირობებს ორგანიზმში სისხლის ცირკულაციას. წინაგულები და პარკუჭები ერთმანეთისგან გამოყოფილია ზგიდეებით და სარქველებით. მარცხენა წინაგული და პარკუჭი ჟანგბადით მდიდარ სისხლს იღებს ფილტვებიდან და გადაისვრის მთელ ორგანიზმში, ხოლო მარჯვენა წინაგული და პარკუჭი კი სხეულიდან იღებს ჟანგბადით ღარიბ სისხლს, რათა გადაისროლოს ის შემდეგ ფილტვებისკენ, რომ კვლავ გაჯერდეს სისხლი ჟანგბადით. აი ასე სინქრონულად მუშაობს მცირე ანუ ფილტვის წრე და დიდი ანუ ზოგადად ორგანიზმის სისხლის მიმოქცევის წრე. მას შესაბამე გულის შეკუმშვაზეა დამოკიდებული მთელი სხეულის სისხლით მომარაგება. ნორმაში ის დღე-ღამეში დაახლოებით 100,000 ჯერ, ანუ წუთში საშუალოდ 60-90 ჯერ იკუმშება. რაც იმას ნიშნავს, რომ 70 წლის განმავლობაში ადამიანის გული საშუალოდ 2.5 მილიარდ ჯერ იკუმშება და დუნდება. ძალიან საინტერესოა ასევე ის მამოძრავებელი ძალა და მექანიზმი, რის მეშვეობითაც მუშაობს გული. მას ეწოდება ელექტროფიზიოლოგია. გულს აქვს თავისი ავტონომიური ელექტრონული სისტემა. შეკუმშვას მასში აღმოცენებული ელექტრონული იმპულსები იწვევენ. მთელი ეს სისტემა ერთგვარად ელექტროგაყვანილობასაც მოგვაგონებს თავისი კვების წყაროთი, ელექტროსადენებით, ჩამრთველებით და ასე შემდეგ. ელექტრული იმპულსი ეგრეთ წოდებულ სინუატრიალურ კვანძში, მარჯვენა პარკუჭში წარმოიქმნება.
წარმოქმნილი იმპულსი წინაგულებში ვრცელდება და მათ აღზნებას იწვევს, რის პასუხადაც წინაგული იკუმშება და სისხლს პარკუჭებში გადაისვრის. შემდეგ იმპულსი წინაგულებისა და პარკუჭების ზღვარზე მდებარე სპეციალური ჯირდების გროვას, აქედან კი ეგრეთ წოდებულ ჰისპურკინიას სისტემას გადაეცემა, რომელიც არის პარკუჭების კედელში და ამგვარად იმპულსები პარკუჭებსაც აღაგზნებს, რომელთა შეკუმშვის შედეგად სისხლი უკვე ორგანიზმში ცირკულირებს. გულის სწორი, ანუ რითმული მუშაობისთვის ზედმიწევნით უნდა იყოს დაცული ეს ელექტრონული იმპულსების გავრცელების სისტემა. თუ სისტემა მოიშალა, განვითარდა არითმიები. ამ დროს შესაძლოა აღმოცენდეს ანომალიური, ანუ დამატებითი იმპულსი, შეიძლება დაიბლოკოს ან შენელდეს ელექტრონული იმპულსის გავრცელება, ან ელექტრული იმპულსი ახალი დამატებითი გზით გავრცელდეს. ამრიგად, არითმია გულში ელექტრონული იმპულსების ნორმალური გავრცელების ნებისმიერ დარღვევას გულისხმობს. იმპულსები ზოგჯერ სწრაფად აღმოცენდება, ზოგჯერ კი ნელა, ზოგჯერ კი საერთოდ ქაოსურად. მათი აღმოცენების შესაბამისად იკუმშება გულიც. როდესაც გულის შეკუმშვის რიტმი დარღვეულია, ბუნებრივია ის სათანადოდ ვეღარ ასრულებს ტუმბოს ფუნქციას, სისხლი ორგანიზმში ეფექტურად ვერ გადანაწილდება, შედეგად კი შესაძლოა დაზიანდეს სხვა ორგანოებიც. მაშასადამე, არითმია მთელი ორგანიზმისთვის შესაძლოა იყოს საფრთხე და მისი უყურადღებო დატოვება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. შემდეგ ჩართვაში ჩვენ უკვე ვისაუბრებთ სპეციფიურ არითმიებზე, მათ შორის სხვაობებზე და მკურნალობაზე. დავალოდოთ მომდევნო ჩართვას, პრინციპში არითმიას ჩვენც შეგვიძლია დავაკვირდეთ, ხო, დღის მანძილზე რამდენჯერმე პულსი რო გავისინჯოთ, შეგვიძლია მივხვდეთ, როდის დაიწყება პრობლემა და მალევე მივმართოთ ექიმს. მანამდე სანამ კვლავ შემოგვიერთდება არჩილ მარშანია, ჩვენთან ერთად არის გიორგი ცხადაძე, რომელიც ხავანდელი დღის ამინდის პროგნოზს გაგვაცნობს და ალბათ გვეტყვის კიდევაც სად არის ის სტუმრად. დილამშვიდობისა, გიორგი. დილამშვიდობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეკა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ესე იგი, მე ისეთ კარგ ხასიათზე დავდექი, გარეთ ხო ძალიან ციოდა, მაგრამ ახლა ისეთი ადამიანის ოჯახში მოვედი და სახლში მოვედი, ყველასო ძალიან უყვარს. ბატონ ნუგზარ ყურაშვილს ვსტუმრობ, მეგობრებო, სადაც ესე იგი, გუში ბედობა იყო და ვაგრძელებ მე ჩემს ამ სიარულს. თან ჩვენს მაყურებელს დავკვირდი, რომ ვისაუბრებდი და ვივლიდი საზოგადოებისთვის საყვარელ სახეებთან, რომლებიც გვეტყოდნენ ჯანსაღი და ჯანმრთელი ცხოვრების ფორმულას, ვისაუბრებდით მათ წარმატების გზაზე. ასე რომ დაელოდეთ ჩვენს ჩართვას, მანამდე ამინდის პროგნოზს აგიკითხავთ, ცოტა დრო გრჩება ძალიან და გარეთ სუსხი იყო, მით უმეტეს და შეშინდა ალბათ ჩვენი მაყურებელი და დავამშვიდებ, რომ თბილისში 13 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა. ესე იგი, ბათუმში 18 გრადუსია ნავარაუდები, ფოთში +16, სოხუმი +17, ზუგდიდი +19, ცაგერი +13, ხოლო მესტიაში 7 გრადუსი სითბო. მესტიაში, ოზურგეთში 18 გრადუსამდე გაწდება ჰაერის ტემპერატურა, ამბროლაური 13, ახალციხე 13, ხოლო სამტრედია +13 გრადუსი. ქუთაისში სინოპტიკოსები 18 გრადუსს კვირდებიან, ხაშური +13, ბორჯომი 12, ბაკურიანი 7, ხოლო გუდაური +3 გრადუსი ტემპერატურა. ცხინვალში სინოპტიკოსები 14 გრადუსს ვარაუდობენ, გორში +15, თელავი +13, რუსთავი +13, ხოლო ჩვენი დედაქალაქი თბილისი 13 გრადუსი სითბო. ესე იგი, ყველგან მზია, თუმცა ღრუბლებში. ინარჩუნებს მზედაც. მზეც და ღრუბლებიც ჩვენთან ერთად არის. მადლობა, გიორგი, ჩვენ დაგიბრუნდებით მომდევნო საათში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში გადაცემის მთავარ თემებს შეგახსენებთ. ჯანმრთელობის დაცვის სათანადო სისტემის არარსებობის თუ სხვა იძულებითი გარემოებების შედეგად აღებულ სესხებს ადამიანები ხშირად ერთადერთი საცხოვრებით უზრუნველყოფენ და უსახლკარობის რისკის წინაშე დგებიან. ამის მიუხედავად, საცხოვრისიდან გამოსახლება არ შეიძლება გახდეს ადამიანის უსახლკარობის მიზეზი. თუ სახელმწიფო სოციალური სისტემა ადამიანზეა ორიენტირებული, გამოსახლების საერთაშორისო სტანდარტებს ითვალისწინებს და სათანადო სერვისებს თავაზობს მოქალაქეებს. სამწუხაროდ, ქვეყანაში რეალობა სულ სხვა, პრობლემაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ უკვე მომდევნო საათში. როგორც თავად ამბობს, მისი საყვარელი კომპოზიტორები არიან მოცარტი, შოსტაკოვიჩი, ბახი და ჰენდელი. უკრავს ბავშვობიდან და ეს ოჯახის კონკრეტულად კი ბებიის დამსახურება. 6 წლიდან უკვე იმპროვიზირებს დაკვირვისას, ხოლო 7 წლის ასაკში პირველი კომპოზიცია შექმნა. დანარჩენ 9 წლის კომპოზიტორზე, რომელსაც ცოტა ხანში პირველი მასშტაბური სოლო კონცერტი ექნება, ლევან ლომიძე მოგება სიუჟეტში.
წერალთა სახლში გუშინ ორი ახალი წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. საღამოზე წარმოდგენილი იყო აირის მერდოკის შავი პრინცი და ჟან-მარი გუსტავ ლეკლეზიოს ალმა. შავი პრინცი აირის მერდოკის უმნიშვნელოვანესი ნაწარმოებია, რომელიც სიყვარულის შესახებ მოუთხრობს მკითხველს. ჟან-მარის ალმა კი მოგვითხრობს ძიების სურვილით შეპყრობილ ერთი გვარის მატარებელი ორი კაცის ამბავს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღეა ძალიან, იმიტომ რომ ორ წიგნს წარვადგენთ ჩვენი გამოცდილების მთავარი სერიიდან, რომელსაც დიოგენეს ბიბლიოთეკა ჰქვია. და ორივე ძალიან დიდი მასშტაბის მქონე მწერალია. ფრანგი მწერლის ჟან-მარი გუსტავ ლეკლეზიოს შემოქმედებას ქართველი მკითხველი უკვე ძალიან კარგად იცნობს, მისი არაერთი რომანია უკვე თარგმნილი. დღეს მკითხველს ექნება საშუალება გაეცნოს მის ერთ-ერთ უახლეს რომანს ალმას, რომელიც ამ ნობელის პრემიის ლაურეატმა მწერალმა 2017 წელს გამოსცა. წიგნის მთავარი თემები არის მოგზაურობა, ხეტიალი, მოგზაურობა მსოფლიოს გარშემო და საკუთარი თავის, საკუთარი წარსულის საძიებლად. მერდოკის ეს რომანი შავი პრინცი წარდგენილი იყო ბუკერზე, მაგრამ არა მხოლოდ თქვათ პრემია იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, რამდენადაც თვითონ რომანი თავისი სტრუქტურით, სიუჟეტით და პრაქტიკულად აერთიანებს ყველა ელემენტს, რაც თანამედროვე რომანს ახასიათებს. დღეს ელ-კლასიკოა ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის განსაკუთრებული დღეა. მოლოდინებზე სასაუბროთ მერაბთან არიან სტუმრები, გულხურვალი გულშემატკივრები. დღე გველოდება დღეს. მოგესალმებით. როგორც ეკამაღიშა დღეს ელ-კლასიკოა ბარსელონა რეალს დაუპირისპირდება შეხვედრა, რომელიც ოქტომბრის ბოლოს უნდა ჩატარებულიყო. ბარსელონაში არეულობის გამო გადაიდო. დღეს თემაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ რეალის გულშემატკივარი ხალხური პროფესორი გია ბუღაძე და გირჩის ერთ-ერთი ლიდერი იოგო ხვიჩია, ბარსელონას გულშემატკივარი. მოგესალმებით, უმეტესი მადლობა მობრძანებისთვის. საინტერესო თამაში, დიდი დღეა დღეს, ეს შეიძლება ითქვას. ბატონო გია, რატომ რეალი და როდიდან? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მაგრამ მე მინდა პირველ რიგში თანაგზნობა გამოვხატო ლუკას ირანის გარდაცვალების გამო ეს კიდევ ერთი მსხვერპლი ამ სისტემისა და არ შემიძლია რომ ეს არ მეთქვა და ძალიან მწუხვარ. აღშფოთებასთან ერთად წუხილი ავსებს ჩემ გულსაც. ცოტა რთულის კი იყო დღეს ჩემთვის მე რა ფაქტილით მოსვლა, მაგრამ მანამდე შევთანხმდით და ამიტომ ნამდვილად ვერ გეტყოდი უარს. რომ კიდევ ერთხელ ჩემი დიდი გულის კეველი მინდა გამოვხატო და დიდი დარდი. აი მთელი გული და სულით. ახლა რაც შეეხება თემას, მე დიდი ხანია მადრიდისტა ვარ. ეს იგი აქ ხა მე ვერ გამოვიდებ ნამდვილად თავს ფეხბურთის საოცრად ყველა თბილისელი ქართველი და საერთოდ ძირითადად დედამიწაზე მაცხეული ადამიანების უმეტესობა ფეხბურთის უდიდესი მოყვარული იყო ბავშვობიდან. მithumეტ თბილისის დინამო ჩემთვის წარმოიდგინე რა იყო წარმოუდგენელი. ვერ ვიტანდი მადრიდის რეალს, იმიტომ რომ ჩემს დავით ყიფიანს ფეხი მოსტეხა, ხო? თავის დროზე მიგელ ანხელი მახსოვს მე, ხო, ჩაარტა უკან და მე მოტეხილი ქონდა ფეხი და მიმი შედეგ აქტიურად და აღარ დაბრუნებულა და ფიქრობდი რა ხედავ შენ მადრიდის საშინელი ხალხი ყოფილა, მაგრამ გავიდა წლები, მე მომიწია მადრიდთან ურთიერთობა თვითონ ქალაქთან, რომელიც საოცარი ქალაქია, მე ასეთი ქალაქი დედამიწაზე შეათათ მინახავს, მეთომეტეს როცა ვიცი მის ისტორია, ხა ამის დრო არ არის, ხა ჩვენ ვილაპარაკოთ მადრიდის ისტორიაზე, მაგრამ თავისთავად ეს ქალაქი შეიქმნა მისთვის, რომ გაერთიანების იდეა ყოფილიყო თვითონ ესპანეთის გარშემო, იმ შემთხვევაში აბსოლუტურად დინასტიის გარშემო, ხო? ფილიპე მეორე უდიდესი მეფე. აი იმის მერე უკვე კვლევა დავიწყე, რა არის თვითონ ეს მადრიდი, რა არის ესპანეთის ფენომენი, ის ხო თითქოს და აი შეკრული ქვეყანა, რაღაც გარკვეული ბიზნეს, გარკვეული იდეის გარშემო და მე ეს ყველაფერი მიება მადრიდის რეალს. კი ბატონო იტყვის ვიღაც რომ ფრანკომ გააკეთა სამეფო კლუბის და მონარქია, ასე კონსტიტუციური მონარქიის იდეა შემდგომში და მე კიდე მიება ეს მადრიდის რეალს. ხედავ რომ თათმასე არ ყოფილა, კი ბატონო ჩემს დათო ყიფიას ფეხი მოტეხა გული მატკინა, საშინელად მატკინა, მე კიდევ აი ეს უკვე შემდგომ იყო ძალიან დიდი ხნის შემდეგ, როდესაც მაგალითად პიკე და სერხიო რამოსი ინტერვიუს იძლეოდა სოფლიო ჩემპიონატის პიკე და სერხიო რამოსი. ხო და იქ დაუგახსოვთ შეკითხვა დაუსვა კატალონიური ენაზე დაუსვა შეკითხვა იმან აქ ერთ-ერთმა ჟურნალისტმა გოგონამ და მან გასა კატალონურად სერხიომ გააჩერა იმ წელს და მე ანდალუზიურად გაგცეთ პასუხიობაში. მე ანდალუზი და ეს დაახლოებით იგივე რაც ქართული და მეგრული. რამოსი სევილიას თამაშობს. არა, მაშინ უკვე მადრიდში ანდალუზიურად ხომ მოგხსენება. ხო და აი მაშინ კიდევ ერთხელ გამოიკვეთა რომ ამ შემთხვევაში მადრიდის რეალი გამოხატავს ესპანეთის თლიანობას.
და ჩემ ქვეყანას საქართველოს რომელსაც უდგას თლიანობის პრობლემა პოლიტიკურ ჭრილში უყურებ უკვე ამას სადაც გას პრობლემა სწორედ ისეთი რომ სეპარატიზმის პრობლემა მიდგას ასე მძაფრად ხო სადაც გამირბის ორი ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონი და ამ დროს შეიძლება ესპანეთი იქ დასავლეთის იბერიას ასევე დაიშალოს უბრალოდ რუსეთის მონაწილეობა იგივე თქვა ესპანურ ამ შემთხვევაში კატალონურ მოძრაობებთან მიმართებით კარგად მოგეხსენებათ ხო აი მაშინ გამიმზავდა მე რა შენ გახსოვს ჩემთან ლექციებზე შეიძლება ლაპარაკობთ ბარსელონა რომელიც მართა მაუცებს ეს გუნდი ახლა მესი არ შეიძლება არ გიყვარდეს თუ ფეხბურთი ოდნავ მაინც რაღაცა გესმის ოდნავ მაინც ესეთი უთვალსაჩინო უყურებ არ შეიძლება მაგრამ თა მესი რა საოცრად მოიქცა ამას წინათ ჩანაწერი ვნახე კატალონიური სეპარატისტული ჰიმნი წავიდა და მესის ის იყო კანდიდატების დღე იყო და ხელებიაძე გააჩერა და გაჩუმდა ყველა იმიტომ რომ მან თქვა მიგრიჟისტით რომ იგი აი ამ თემას არ წამოწევს რომ მისთვის ეს თემა კატალონური სეპარატიზმის სრულად მიუღებელია გაუგებარი უბრალოდ არ მონაწილეობს ეს მართლა დიდი საქციელია მისი მხრიდან ასე რომ ჩემთვის მადრიდი განასახიერებს ქვეყნის თლიანობას მადრიდის რეალი განასახიერებს ქვეყანას დაშლის გარეშე სეპარატისტული თქვა ტენდენციების გარეშე ასე რომ მე ქართულს რომელსაც მიდგას ასეთი პრობლემა რომელიც დაშლის პირაზე მიგევარ ხო რეალურად პრობლემა მაქვს იმ გაგებით რომ ისევ რუსეთი ხელს ურევს ჩემ ქვეყნის თლიანობაში და რა ბედნიერი ვიქნებოდი რომ ელ კლასიკო მქონდეს სოხუმის დინამოსა და თბილისის დინამოს შორის ხო წარმოგიდგენთ ანუ ფაქტურად მადრიდის რეალი განასახიერებს ქვეყნის ერთიანობას კი ვიღაცა იტყვის რომ აი ფრანკომ გაუდილიო ფრანკომ გააკეთა ფრანსისკო ფრანკომ გააკეთა და კი ბატონო მაგრამ ისიც გააზრებული იყო ხო მოიყვანა მე მეფე ხუან კარლოსი ხო იმიტომ რომ ქვეყანა გაერთიანებული იყო თუ ამ კუთხით შეხედათ უკვე ამ თამაშს თუმცა პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს ნახოთ აბა იაგორას მეტყვის რატომ ბარსელონა 1-2 თვით გითხრათ თქვენ აუ ბარსელონას დიდი ხანია გულშემატკივრობ დაახლოებით მას მერე რაც კლუბური ფეხბურთის ყურება დავიწყეთ საქართველოში ანუ ეს დაახლოებით 90-იანი წლების ბოლოა მანამდე სანაკრებო ფეხბურთს უყურებდით როგორც წესი ანუ ცხოვრობდით სანაკრებო ფეხბურთს სოფლიო ჩემპიონატი ევროპის ჩემპიონატი მაშინ უფრო სხვა დონეზე იყო ეს საკლუბო ფეხბურთი სხვა იყო მაშინ და ზოგადად მაშინ ძირითადი საფეხბურთო ზეიმი იყო ჩემი აზრით სანაკრებო ფეხბურთი დღეს შეიცვალა დღეს ჩემპიონთა ლიგა მთავარი საფეხბურთო ზეიმი სამყაროში იქიდან მოყოლებული ბარსელონას გულშემატკივრობ მათ შორის მძიმე წლებში ანუ ჩემი სტუდენტობა დაემთხვა ბარსელონა ძალიან მძიმე წლებს ჩავარდნას და იქიდან გალაქტიკოს მადრიდის რეალის მაგრამ ერთგულად გულშემატკივრობდი და თურმე არც თუ ისეთ ყვილად იმიტომ რომ მალე მესი მოვა ბარსელონაში და ყველაფერი იცვლება ბოლო 10 წელია ჩვენი სრული დომინაციით მიმდინარეობს ფაქტობრივად სოფლიოში ზოგადად ფეხბურთი იმიტომ რომ ჩვენ მესი ყავს ბოლოს ყველაფერს თავი და კრისტიანო ყავდა და ხო სამდროს მადრიდის რეალს ვინც ყავდა მთავარი კაცი მე არ მგონია რომ კრისტიანო ყოფილიყო მთავარი კაცი პერესი არის ჩემი აზრით მადრიდის რეალში ასეთია ჩუკე მოვსინჯეთ ხო იმიტომ რომ ფაქტობრივად მესის გაჩერება თუ ვინმე შეეძლო ეგ იყო იმ გუნდის აწყობა რომელიც პერესმა აწყო რეალურად და სადაც თავისთავად ცხადია რომ მთავარი კაცი რონალდო იყო მაგრამ რონალდომდეც პერეს ერთი გუნდი აწყობილი ყავდა და თუ მადრიდის რეალის დომინაცია ოდესმე არსებობდა და დიდი ყოველთვის არსებობდა რაღაც თვალსაზრისით ეს ცხადია მაგრამ მეორე გუნდი ალბათ პირველი 50-იანი წლების იმ დიდი გუნდის მერე მეორე გუნდი რომელიც მადრიდის რეალმა გააკეთა ეს გააკეთა პერესმა გალაქტიკოს მოწყობით ამიტომ ჩვენი კონკურენტი რეალურად ახლა მე დღევანდელ რეალს რო ვუყურებ მოედანზე არ დადის ანუ მესის კონკურენტი მოედნის გარეთ არის და მოედნის გარედან უყურებს ამ სიტუაციას დღევანდელი თამაშის პროგნოზი რო გავაკეთოთ ძალიან მნიშვნელოვანია საინტერესოა 35-35 ქულა აქვს ორივე გუნდს და ბოლო 10 წლის განმავლობაში აი ესეთი თანაბარი ქულებით არ მისულან გუნდები ელ კლასიკომდე დღეს რას ელოდებით ეგ წელს განსაკუთრებული შემთხვევა მოხდა პირველი რამდენიმე ტური მესი არ თამაშობდა ტრამვირებული იყო და აქედან გამომდინარე იდროვეს მადრიდელებმა და ფაქტობრივად თანაბარი ქულები გარშემო ბოლო კლასიკო ნოუკამპზე გვახსოვს როგორც დასრულდა 5-1 მოიგო ბარსელონა არა ეგ იმაზე არ არის ზოგადად ჩემპიონატი თუ არ ვცდები პირ საწყისი 3 თუ 4 ტური მესი საერთოდ არ იყო მაშინ ქულები დავკარგეთ რამდენიმე თამაში წააგო ბარსელონა მაგალითად პიოლბოს ნუ მგონი 3 წაგება გვაქვს ამ სეზონში რომელიც ფაქტობრივად განსაკუთრებით ვალვერდეს ფორმაციის ბარსელონაში მთელი სეზონის განმავლობაში არ ქონდა რეალურად
აქედან გამომდინარე ეს დროებითი გაუგებრობა რომ თანაბარი ხულები გვაქვს მადრიდ რეალთან მე მგონი დღეს არ მოიფხრება და სამი ქულით გავასწრებთ მე ესე მგონია თქვენი პროგნოზი როგორია ბატონო? ხო არა, უბრალოდ თავარია მესი მარ დაარტყა ჯარიმა. არ დაინიშნოს. ხო, არ დაინიშნოს ის ადგილზე სადაც კაცშვილი ვერ აუგებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასეთი გამოკვეთილი ლიდერი რა თქმა უნდა არ აყავს მადრიდის რეალს. აზარის მოგეხსენება დაზიანებულია, არ იქნება და ძალიან ნარსელო არ იქნება. აი აზარის და გრიზმანის დაპირისპირება იქნებოდა ძალიან საინტერესო ახალწეულები პირველი კლასიკო მათთვის. საინტერესო იქნებოდა. ფაქტობრივად ფრთები მოტეხილია რეალი და მე მინდა გითხრათ რომ მაგრამ მიუხედავად ამისა როგორც ჩანს გუნდი კეთდება აღმავლობის ფაზია ფაქტია იმიტომ რომ მარტო ვალვერდე რო გეყოლება და თქვათ იგივე თქვათ როდრიგო და როგორი ბიჭები არიან ხო როგორ მუშაობენ და როგორი ენთუზიაზმით ნუ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ რაღაცა განსაკუთრებული მოხდება თათ იოლად არ დათმობს არცეთი პოზიციას მე ასე მგონია პრინციპული სიტუაცია შეიქმნება და ფიქრობ რომ ამ თამაშით კიდევ ერთხელ გამოჩნდება რომ დიდი იბერი ამ შემთხვევაში ესპანეთი ძლიერი ქვეყანა და გერაზუს არ დაიშლება იმიტომ რომ რეალურად მარტო ჩვენ არ დავიცემ საშუალებას ესპანეთს რა უფლება გვაქვს მაგრამ არ დავზე ესპანეთს დაიშალოს და რუსული გერმა განხორციელოს და დაიშალოს ევროკავშირის შემადგენელი ესეთი უძლიერესი ქვეყანა ამ შემთხვევაში უსაყვარლესი აი თუ ვისურვებდი მეგობრებო რომ ქართველის გარდა ყოფილიყავი რომელიმე ერის წარმომადგენელი რა თქმა უნდა ვისურვებდი ყოფილიყავი ესპანელი ერთი ნახეთ რა გუნდი ყავთ ხო ნახეთ რა მხატვრები ყავთ რა მწერლები ყავთ ხო რაზე ელაპარაკი და ჩამზადეთ მადრიდში ერთხელ მაინც აი თუ მოგეცემათ საშუალება სანახავია აუცილებლად სანტიაგო ბერნაბეუზე იმღერეთის ჰიმნი ალა მადრი აი რა ვიცი თუნდაც ჰიმნითაც ბევრად ჯობნი ვარ ბარსელონაში თუნდაც სამი რომ დავარებოთ ბოლოს ეხა რა ვიცი პლაშიდო დომინგო ბღენის ბოლოს და მას თუ არ შეუწყობთ იგზნობთ და რეალიზმის შემატკივარი რა თქმა უნდა და თან მართლა ნუ აი ხა მარტო ესპანეთის ერთიანობის იდეა დიდი იბერიის ერთიანობის იდეა და მოკლედ ბარსელონას გულს შემატკივები მოკლედ ეგრე გამოვიდა რომ ბევრი არგუმენტი არსებობს თურმე იმისთვის ხო ჩემი და ხშირად როცა საერთაშორისო თამაშებია ასე არის მე ბაღი არის რომ შენ ესპანეთის ბარსელონას მოგდა რა კატალონიის ეგ არის აი მე ისე მიამაყება ეგ რომ აი მე წარმოვიდგენ რომ როცა საერთაშორისო ესპანეთის ბარსელონა ასე რომ სეპარატივს შენ არ გაუშვებთ ძალიან დიდი მადლობა ორმესი მადლობა მობრძანებისთვის დაველოდოთ დღევანდელ თამაშს და ვნახოთ როგორ გამართლდება თქვენი პროგნოზები ხვალ უკვე რა თქმა უნდა მატჩის შედეგებზე ვისაუბრეთ ორმესი მადლობა გია ბუღაძე და იაგო ხვიჩი იყვნენ ჩვენი სტუმრები დღეს 23 საათზე ელ კლასიკოა ბარსელონა რეალი ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით ჩვენს და გავაგრძელებთ არჩილ მარშანიასთან ერთად რა უნდა ვიცოდეთ გულის პათოლოგიებზე და როგორ ამოვიცნოთ სხვადასხვა პრობლემა დროულად არჩილი რეკომენდაციებს მოგცემს დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ვაგრძელებთ ჩვენ დღევანდელ თემას რაც არის გული და სიცოცხლეთვის საშიში არითმია როგორც წინა ჩართვაში ვისაუბრეთ, არითმიის მიზეზი შეიძლება გახდეს ელექტრული იმპულსის წარმოქმნის ან გატარების დარღვევა, ან მისი წარმოქმნა სხვადასხვა უბნებში. ამის გამომწვევი მიზეზი კი შეიძლება იყოს მრავალი, მაგალითად, მაღალი არტერიული წნევა, გულის იშემიური დაავადება, გულის სარქლოვანი პათოლოგია, კარდიომიოპათიები, ფარისებური ჯირკვის დაავადებები, შაქრიანი დიაბეტი, თამბაქოს მოხმარება, დიდი რაოდენობით ყავისთან და ალკოჰოლის მოხმარება, სტრესი ზოგადად, ზოგიერთი პრეპარატის ჭარბი დოზით მიღება, გარემო ფიზიკური და ქიმიური ფაქტორების ზემოქმედებაც, ნევროზული მდგომარეობები, ძილის აპნოე, რომელიც წარმოადგენს ძილის დროს სუნთქვის გაჩერების ეპიზოდებს და სხვა მრავალი. არითმია ზოგჯერ კეთილთვისებიანია და მკურნალობა არ სჭირდება, ზოგჯერ კი ძალიან საშიშ ფორმას იღებს. არითმიებს ყოფენ ტახიკარდიებად და ბრადიკარდიებად. პირველ შემთხვევაში გული ნორმაზე სწრაფად სცემს, ხოლო მეორე შემთხვევაში უფრო ნელა. ამის გათვალისწინებით არითმიის მრავალ სახეობას განასხვავებენ. გულის რიტმის დარღვევა ყოველთვის მარტივად შესამჩნევი არ არის. თუმცა უპირატესად იწვევს ისეთ სიმპტომებს, როგორიცაა მაგალითად გულისცემის აჩქარება, გულის ეგრეთ წოდებული გამოვარდნის შეგრძნება, ქოშინი, თავბრუსხვევა, შეიძლება იყოს გონების დაკარგვა ან გონების დაკარგვამდე მისვლა, წამოხველება და შესაძლებელია იყოს ტკივილიც გულის არეში. არითმიის ერთ-ერთი სახიფათო ფორმაა თრთოლვა და ციმციმი. ალბათ ყველას გავიგონია მოციმციმი არითმია. მოციმციმი არითმიის დროს იმპულსების წარმოქმნა იწყება პათოლოგიურად, წინაგულის სხვადასხვა ნაწილში, ამასთან აღნიშნული იმპულსები არ არის რიტმული და კოორდინირებული. რაც განაპირობებს წინაგულების არასწორ და არაეფექტურ შეკუმშვას და პარკუჭების არარეგულარულ მუშაობას.
წინაგულებში წარმოქმნილი ყველა იმპულსი ვერ აღწევს პარკუჭებამდე და იმის მიხედვით თუ რამდენი იმპულსი მიაღწევს პარკუჭებამდე, გულისცემის სიხშირე შეიძლება იყოს ნელი ან აჩქარებული. ჩვეულებრივ მოციმციმი არითმიის დროს აღინიშნება აჩქარებული გულისცემა. მოციმციმი არითმიის დროს სასიცოცხლო პარამეტრების შენარჩუნება შესაძლებელია, მაგრამ ვინაიდან ამ დროს წინაგული ვერ იკუმშება ეფექტურად, პრაქტიკულად არც იკუმშება, წინაგულის კედელი მხოლოდ ირხება. ასეთ ვითარებაში წინაგულები ვერ ახერხებენ სისხლის გადასროლას პარკუჭებში და იქმნება წინაგულებში სისხლის შეგუბების და თრომბის წარმოქმნის პირობები. ზოგჯერ შესაძლებელია მოხდეს წინაგულიდან თრომბული მასის გასროლა და რომელიმე ორგანოს არტერიის დახშობა, რაც იწვევს ისეთ სერიოზულ გართულებებს, როგორიც არის მაგალითად ინსულტი. სასიკვდილო საფრთხეს შეიცავს არითმიის ერთ-ერთი ფორმა პარკუჭების ფიბრილაცია. ფიბრილაციის დროს გულში ელექტროიმპულსები არა მოწესრიგებულად, არამედ ქაოტურად წარმოიქმნება და გული ვეღარ იკუმშება ეფექტურად, ანუ ვეღარ ასრულებს მის ძირითად ფუნქციას. ამ დროს თუ დაუყოვნებელი ჩარევა არ მოხდა, შედეგი ფატალურია და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს გულფირტვის რეანიმაცია და მოხდეს დეფიბრილაცია. ამისთვის კი აუცილებელია ყველა პროფესიის მიუხედავად ვიცოდეთ პირველადი გადაუდებელი სამედიცინო დახმარება და ავტომატური გარეგანი დეფიბრილატორები იყოს ხელმისაწვდომი საჯარო თავშეყრის ადგილებზე. ავტომატური გარეგანი დეფიბრილატორი წარმოადგენს ხელსაწყოს, რომელიც ფიბრილაციის დროს პაციენტში ამოიცნობს ამ არითმიას და საჭიროების შემთხვევაში მიაწოდებს მას ეგრეთ წოდებულ ელექტროშოკს, ანუ მოახდენს დეფიბრილაციას. ის კონსტრუირებულია ისე, რომ მისი გამოყენება არის ძალიან მარტივი და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მარტივი ტრენინგის შემდეგ ისწავლოს მისი სწორად გამოყენება. რაც მთავარია, უნდა გვახსოვდეს, რომ არსებობს მრავალი ტიპის არითმია, მათ შორის პოტენციურად სიცოცხლისთვის საშიში, ამიტომაც არითმიების თვითმკურნალობა ყოვლად დაუშვებელია. ნებისმიერი ეჭვის მიტანის შემთხვევაში, თუ გრძნობთ, რომ გაქვთ არითმია, პულსი ხშირად იცვლება, აუცილებლად მიმართეთ სპეციალისტს შემდგომი გამოკვლევებისა და მკურნალობისთვის. ჩვენ შემდეგ ჩართვაში უკვე ჩავერთებით სტუმართან ერთად და სპეციალისტი უკვე მეც მოგვიყვება არითმიების შესახებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დროებით გეფშვიდობებით. არითმიებზე საუბარს მალე გავაგზავნებთ, მანამდე დღეს გადაცემაში ადამიანებს გაგაცნობთ, რომლებიც საქართველოში ნატურალური ტყავის სპორტულ ფეხსაცმელს ქმნიან. კორტექსის უკვე ერთ-ერთი ქართული ბაზარი პრინციპში დააპყრობილი აქვს ამ ბრენდის დამფუძნებელი გიორგი დიდიძე და დიზაინერი ნინო ჩხაიძე არიან დღეს ჩვენი სტუმრები. დილამშვიდობისა, მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი, არ არის მარტივი საქართველოში აწარმოო ფეხსაცმელი. ხარისხს გულისხმობ, იმიტომ რომ წლების წინ ეს ფაქტობრივად წარმოუდგენელი იყო. როდესაც იდეა მოვიდა, ამაზე რამდენად იფიქრეთ ბევრი და როგორ იპოვეთ უკვე შესაძლებლის კადრი, ვინც თქვა ხარისხიან პროდუქტს შექმნიდა თქვენთვის. არაფრის დაწყება არ არის ადვილი საქმე, არა მხოლოდ ფეხსაცმლის. მთავარი არსებობდეს იდეა და ყავდეს სწორი ადამიანები გვერდით. ჩემ შემთხვევაში გამიმართლა, იდეაც გაგვიჩნდა, გაუზიარეთ ჩემ მეგობარს, ვინც ახლა დღეს ჩემი პარტნიორი არის და დავიწყეთ ერთად მოკლედ ამ საქმის კეთება. რაც შეეხება ხალხის მოძიებას, ესეც ასევე რთული პროცესი იყო. თუმცა დაახლოებით წელიწად ნახევარი დაგჭირდა იმისთვის, რომ დღევანდელ დღემდე მოვსულიყავით, ანუ გულისხმობ საწარმოო პროცესი დაგვევალაგებინა ისე როგორც დღეს გვაქვს. და მოკლედ მივახციეთ მიზანს, ყავს პროფესიონალები, ვინც აკეთებენ ხარისხიან პროდუქტს და კმაყოფილები ვართ პრინციპში. თავარი მიმართულება ალბათ იყო ის, რომ ნატურალური უნდა ყოფილიყო, მასალარისგან შეიქმნებოდა, თქვათ, აი ეს ძირთადი ამოცანები რა იყო თავიდან, რასაც თქვათ არ გადაუხვევდით და როგორ. კი ბატონო, გეტყვით. ესე იგი, მთავარი ამოცანა იყო შეგვიქმნა ქართული ბრენდი სპორტული ფეხსაცმლის, იმიტომ რომ ასეთი რაღაცა არ არსებობდა, როცა ჩვენ მამაზე ვფიქრობთ. თქვენ იყავით პირველები, ხსნა? შეიძლება ითქვას. ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი პირველები ნამდვილად ვიყავით. ხო, გერმანელები ამაყობენ Adidas-ით, ამერიკელები Nike-ით და ქართულებს არ ქონდა ესეთი საამაყო. ხოლმე ეს არ იყო მიზეზი, რა თქმა უნდა. ჩვენ გზნობდით, რომ საქართველოს ბაზარზე და არა მარტო საქართველოს პრინციპში ანუ დიდი ბრენდები აწარმოებენ მასობრივ პროდუქტს. ფერებში არის პრობლემა, კომპლექსურ დიზაინში არის პრობლემა, ანუ არ არის ისეთი მარტივი მოსაძიებელი, მაგალითად ესეთი ტიპის ფეხსაცმელი. გულისხმობ ვიზუალს ამ შემთხვევაში.
და გვინდა რაღაც განსხვავებული გვეკეთებინა და ამით გამორჩეულიყავით სხვა ბრენდებისგან. ვის როგორი ლაიფსტაილისტვის არიან? სად შეიძლება რა ჩაიცვა, ხო? აი, ვაკო ზუსტად ჩვენთვის გავაკეთეთ ეს ყველაფერი. ჩვენთვის, ჩვენთვის პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის, ვინც აქტიური ცხოვრებით ცხოვრობს, უნდა რომ კარგად გამოიყურებოდეს ამასთან და უნდა რომ გამორჩეულიყოს. ხო, არც ასაკი აქვს, პრინციპში ალბათ არც კესი აქვს, ყველა ადამიანი მარტივად და კარგად გებრიელად მოიგებს. საქართველოს რუქით ხო, განსხვავებულს ამბობდით და საქართველოს რუქით ფეხსაცმელს ვერ შეიძენთ ყველგან. ეს ახალია, სიახლეა, ხო და ნინო მოგვიყვება ამაზე, ბრენდ ნინელის დამფუძნებელი, ხო, ეს რუქები ჩანთებზეც არის, თქვენც გაქვთ, ხო, ჩანთა და სრული რუქა, ხო, ჩვენი სამაყო სრული რუქა მოგვიყვებით ცოტა ამ იდეაზე. ეს რუქის დატანა რამდენი ხნის წინ გაჩნდეს? მოგესალმებით. ზოგადად ჩემი ბრენდი ნინელი უკვე 5 წელი არის არსებობს და ცნობილი არის, ასე ვთქვათ, ამ კოლექციით. არა მარტო ჩანთებზე, მაისურებზე და სხვა აქსესუარებზე გვაქვს დატანილი საქართველოს რუკა. და დაახლოებით 1 წლის წინ გამიჩნდა ის იდეა, რომ გადამეტანა ასევე ფეხსაცმელზე და ყოფილიყო ფეხსაცმელიც შექმნილი ამ კოლექციით და შემდეგ გავიცანით დავკავშირდით, ესე ვთქვათ, დავკავშირდით ჩვენ და კორტექსით და ეს ერთობლივი კოლაბორაცია, ასე ვთქვათ. ხო, თანამშრომლობის ერთი კითხვა მაქვს. საქართველოში ხო არ არის რამე ისეთი ფერები ლოკალურად, რომელსაც მოხმარებელი უფრო მეტად იდულობს. შავი რა თქმა და ისეთ ტენდენციები როგორ არის ფერებთან მიმართებაში, იმიტომ რომ უყურავდი ახლა ფოტოებსაც და აქაც ისეთი საკმაოდ ისეთი გამორჩეული დიზაინი აქვს ყველას და აი როგორ ხდება ხოლმე აი სამუშაო პროცესი, რას ტენდენციები, რაც არის გლობალურად თუ ლოკალურად, რაზეც არის მოთხოვნა ამის მიხედვით, ეგ მაინტერესებს ძალიან. კი ბატონო, ანუ ზოგადად საქართველოს რო გვიყვარს მუქი და შავი ეს არის ხო, რა თქმა უნდა, სტუდიაშიც კარგად ჩანს. ვცდილობთ დიზაინერები გვაქვს ეს ტენდენციები, რომელსაც აუცილებელია რომ სფეროში მიყვარ. ზოგადად მე თვითონ მომწონს და მიყვარს შავი ფერი, მაგრამ რატომღაც აი ამ კონკრეტულ მოდელზე მუშაობისას გადავწყვიტე, რომ ფერები ყოფილიყო ნათელი, ენერგიული, თუმცა შავს ამოსაც ასეთი გამორჩეული ფეხსაცმელი თქვა ფერების კუთხით აფსებს კიდევაც და ხო რაღაც უფრო განსაკუთრებულს ხდება. ეს ისეთი ფერები არის, რომ პრინციპში ყველა ტონთან შეგიძლია თავს ცოტა მოუხდეს. ფოსფორი არის საკმაოდ აქტუალური ამ წელს და კი, 2020-ის თუ 2019-ის? 20-ის. გიორგი, ბავშვები დაჩაგრეთ ხო თავიდან და გამოჩნდება მათთვისაც? ბავშვების კოლექცია სატესტო გქონდა, პირველი სატესტო გავაკეთეთ. თუმცა გარკვეული საწარმოო პროცესების გამო ჯერჯერობით შეჩერებული გვაქვს, თუმცა მომავალში აუცილებლად აღვადგინოთ უკვე განახლებული კოლექციით. უკვე გაფართოების გეგმა როგორია? საქართველოში ბევრგან არის ხო, რამდენიმე მაღაზიაშიც არის, ონლაინაც არის შესაძლებელი შეძენა, ვთქვათ, საზღვრებს გარეთ რა გეგმებია? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ანუ კორტექსი როცა იქმნებოდა, თავიდანვე იყო ჩაფიქრებული, როგორც უნდა ყოფილიყო საერთაშორისო ბრენდი, არ იყო გაზრდილი მხოლოდ საქართველოს ბაზრისთვის. და თუმცა პირველი წელი, ანუ სულ ერთი წელია, რაც ოფიციალურად გაყიდვაში გავედით, ჩვენი არსებობის პერიოდი 1 წელს მოიცავს. 2020 წელი იქნება უბრალოდ ის წელი, როცა მთელი გუნდი ჩართული იქნება ექსპორტის განვითარებისთვის, ასე ვთქვათ. ჩვენი პირველი მიზანი იქნება 2020 წელს გავიდით ქვეყნის გარეთ. რასაც გისურვებთ ნამდვილად. ერთი კითხვაც მაქვს, სანამ დროს ამოვწუროთ, ვიზუალურად ხედავთ, რომ ძალიან კარგია, გემოვნებიანია. ახლა ორი სიტყვით ხარისხს რო გითხრათ, რა დავწუნდეთ, რომ ნამდვილად ისეთი ხარისხი მდარ ფეხსაცმელი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? პირველი კითხვა ამაზე ჩნდება, რა თქმა უნდა. რითი დავიდასტურებთ, რომ ნამდვილად ხარისხიანი? სანთებელავი ხო? და ის რომ თქვენ ცდით, ხო, როდესაც ადამიანი ქმნის რაღაც ნივს და თავიდან ალბათ პირველი გამოცდილი შეფრთხილები არიან. საკმაოდ ბევრი ფეხსაცმელი მაქვს, რომელიც გამოცდი ამ ყველაფერს. ანუ ბევრი სატესტო იქნება ყველა მოდელის შექმნის პროცესში. აუცილებლად იქნება სატესტოები. ძალიან ბევრი დეტალი არის, რაც უნდა გაითვალისწინოთ. თითოეული მილიმეტრი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯამური სურათის შესაქმნელად. ფეხსაცმელი არ არის დიდი ობიექტი, რომ მილიმეტრმა არ მოხდეს დიდი ცნობილება. ამ შემთხვევაში ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი არის და იდეალურ პოზიციებს რომ მიაღწევთ თითოეულ დეტალისთვის, გჭირდება ბევრი დეტალის თავიდან დაზრდება. ეს ჩვეულებრივი ამბავია, ამას მიჩვეულები ვართ და ყველა ის მეწარმე, ვინც წარმოებაში არის და
რაღაც ნედლეულისგან პროდუქციას ყველა მიცის ეს თავიდან რომ ესე იქნება. მოკლედ ეს ნორმალური ამბავი არის. რაც შეიძლება ხარისხს ვიყენებთ ნატურალურ ტყავს. ტყავის პროდუქტი რომელიც ათასწლეულები ადამიანი იყენებს და ამაზე კარგი ხარისხის და მაღალი ხარისხის პროდუქტი დასაცმოს ჯერჯერობით არ შეგვიძლია. ანუ ტყავი არის გარედანაც და ასევე შიგნით სარცულიც. თავიდან ბოლომდე ტყავის ნატრიუმი შეიძლება. ეს თავისუფლად იგრძნობა რომ ხარისხი აქვს ნამდვილად ამ პროდუქტს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა დარწმუნებული რა აუცილებლად გახვალთ ექსპერტებზე და რა თქმა უნდა გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. დაგემშვიდობებით და გავაგრძელებთ გიორგი ცხადაძესთან ერთად ის დღეს სტუმრადაა მსახიობ ნუგზარ ყურაშვილთან და ჩვენც მივალთ სტუმრად ბატონ ნუგზართან. დილა მშვიდობისა გიორგი. დილა მშვიდობისა მეგობრებო მოგესალმებით მშვიდობიან დღეს და მშვიდობიან კვირას გისურვებთ ბატონო ნუგზარ. ძალიან მიხარია რომ ამ ადამიანთან მოვედი სტუმრად, იმიტომ რომ ნუგზარი ჩემი თეატრის მსახიობიც არის და ჩემი კოლეგაც არის, განსაკუთრებული დამოკიდებულებები მაქვს და ბატონ ნუგზარ, მადლობა რომ პირველ რიგში გვასპინძლობთ და ძალიან დიდი მადლობა რომ ასე ვთქვათ, ასე გვასპინძლობთ. ყველას ძალიან უყვარხართ და ყველას რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ. თუ შეიძლება რომ ჩვენს მაყურებელს უთხრათ ჯანსაყი და ჯანმრთელი ცხოვრების ფორმულა პირველ რიგში და როგორ ახერხებთ ამას, რომ ყოველთვის ასეთი დადებითი განწყობებით არის ადამიანები თქვენს მიმართ განწყობილი. ბიჭო, რა უნდა გიპასუხო ახლა ამაზე? ყველას უყვარხარ. ჯერერთი რაიცი ყველას უყვარვარ. მაგრამ თუ უყვარვარ, ნუ ამაზე ბედნიერება, ამაზე დიდი ბედნიერება რა არის? და ძალიან სასიამოვნო მოსასმენია უკვე. ალბათ მე რომ მიყვარს თითქმის ყველა, იმიტომ უყვარვარ მეც. რომ დავიწყოთ სულ თავიდან ბატონ ნუგზარ ამ წუთში დღესდღეობით ახმეტელის თეატრში წინა წელს გაიხსნა თქვენი ვარსკვლავი თეატრის მსახიობი ხართ ბოლო როლი რაც ითამაშეთ ახმეტელის თეატრში ეს იყო მეფე ლირის როლი უილიამ შექსპირი რომელიც ალბათ რა ვიცი ყველა მსახიობისთვის ერთ-ერთი საოცნებო როლი არის. რო გავიხსენოთ ამ სპექტაკლზე მუშაობა, ასევე ხართ მოზერტ მაყურებელთა თეატრის მსახიობი, სადაც ასევე ბოლო სპექტაკლში ერთ-ერთი ჯილდო გადმოგეცათ სერგო ზაქარიაძის სახელობის ჯილდო. რომ ვისაუბროთ თქვენს უახლეს სიახლეებზე და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი თქვენს ფილმებზე. ნუ რაც შეეხება მეფელის, შენ თვითონ მოწმე ხარ ერთ-ერთ მთავარ შენს თამაშობდი ამ მასში სპექტაკლში. რა თქმა უნდა, საოცნებო როლია და მე მგონი ეს არის უკვე მსახიობის კარიერაში, როგორც ამბობენ, მწვერვალი და როგორც ამბობენ, ისევ იმის იქით დაუშვათ არ არსებობს. უფრო რთული, უფრო საინტერესო როლი, მაგრამ საქმე მარტო მაგაში არ არის. ეს არის ის კუთხედი, რომელიც მსახიობისთვის მართლაც თვითონაც აინტერესებს, შეძლებს ამ როლის თამაშს თუ ვერ შეძლებს. მე უამრავი როლი მითამაშნია ჩემი კარიერის მანძილზე და უნდა გითხრათ, რომ ასეთი სირთულის მასალა მე არ შემხვედრია. შენ თვითონ მოწმე ხარ ჩვენი წვალების, მუშაობის, შრომის და რა გამოვიდა ახლა დეტალებში მე ვერ მოყვები, ამ დრო არა გვაქვს ალბათ და რა გამოვიდა, ნუ ახლა მაყურებელი როგორც ხედავ არაკლია მოდის გასაკვირია დღეს მაყურებელი მით უმეტეს როცა დრამას ხალხი გადასულია გართობაზე, შოუებზე, კი არ ვაკნინებ იმათ, რა თქმა უნდა, ეგეც საჭიროა, მაგრამ როცა ასეთი რთული ნაწარმოების საყურებლად მოდის მაყურებელი, რაღაც მე იმედი გაქვს, რომ თურმე არაფერი არ ყოფილა. ყვილად და მარტო შოუებზე არ არის გადასული. მე მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს ბატონ ნუგზარი არაჩვეულებრივი პარტნიორია ჩვენ სცენაზე ვხვდებით ერთმანეთს და ჩემთვის ეს ძალიან დიდი პატივია მართლაც როგორც მსახიობისთვის. ანი არის ასევე ჩვენთან ერთად, ესე იგი ანი შვილი არის ბატონ ნუგზარის, მოდი ჩვენთან იყავი, ბარე. ბატონ ნუგზარ, ფილმები რო გავიხსენოთ, ესე იგი თქვენს ცხოვრებაში იყო ძალიან ბევრი ისეთი ფილმი, მეც ფესვები ერთ-ერთი ფილმი, რომელიც ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი ფილმია და არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველას ძალიან უყვარს. რო შეიძლება თუ შეიძლება გავიხსენოთ ამ ფილმის გადაღების პროცესი. კი ბატონო, ახლა რა საინტერესოა ხედავ შენ დადებითი, როცა ვინმე დადებით პიროვნებას თამაშობ, ის ამ ისეთი დადებითი ფილმის, თუმცა ყველა ფილმი დადებითია, მაგრამ დადებით ადამიანს რომ თამაშობ, პატარა როლიც რომ იყოს, ყველას ახსოვხარ არა და მანამდე უამრავი როლი მაგ დათამაშე და შემდეგაც, ცოტა სხვა პლანის, მაგრამ
ამ ზოგ ფილმს როლს დაყვება ესეთი იღბალი რაღაც წარმატებულია. ეს ფილმი რომელი წელი 87-ში გადავიღეთ გუგული მგელაძეაც განსვენებული კარგი ძალიან კარგი რეჟისორი. ნუ მოგესწრებათ იქ დოდო აბაშიძე თამაშობს თავარ როლს ქართულ კაცს წასულს ემიგრაციაში ბავშვობიდან და რომელსაც ნოსტალგია კლავს და ამ ნოსტალგიასაც გადაყვება კიდეც როგორც ყველა ქართველი საათაშორის. მე რის თქმა მინდა იცი რომ ეს მარტო დოდო აბაშიძის გმირს არ მოსვლი ახლა მაინც და მაინც ამ ფილმებზე ახლა მე დეტალებში აღარ მახსოვს ამ გადაღების მომენტები დიდი ხნის წინ იყო მაგრამ მე ერთ კურიოზს მოვყვებით ჩემს აი რა მონატრებას საქართველოს და საერთოდ ქართველი კაცი ვერ არის გარეთ მაცხოვრებელი მე ვიყავი მანამდე სვის მაშვალნი იყო ესეთი ფილმი მახსოვს საფრანგეთში ქონდათ გადაღებები ესე საფრანგეთში იყო ზოგი გადაღება ამ ხო და ერთ დილით დილას გავიხავედი მაშინ სასტუმროს ნომერში არც ერთი ჯგუფის წევრი არ ნახე ბიჭო გული გამისდა კი ნახე მაშინ ეხლა რომ საგზურები დადიან ისე არ იყო მაშინ საშიში იყო იქ არ დაბრუნების ვიღაცას ეგონა რომ გონია რომ შეიძლება დაარჩეს და მეთქი რო ვერ დავინახა ვერავინ ქართველი ჩვენი ჯგუფის წევრი მეთქი დავიღუპე დამტოვეს და გაიხსენ მეთქი მაშინ ახალგაზრდა ვიყავ ბიჭო ავტეხეციოკი მე მოვიდა ეს პორტია ვინც არის რასაც ქვია ეს მენეჯერი და არა ბატონო მოწავიდნენ თუ გეშინია დაკაკა ანი ესე იგი სულ ახალ ვარსკვლავი გაუხსნეს ბატონ ნუგზარს როგორი არის შეხარ შვილიშვილი ბატონი ნუგზარის როგორი შეგრძნება არის ეს ალბათ რომ არ ვიცი ალბათ არაჩვეულებრივი შეგრძნებაა და ვერც აღწერ ამ შეგრძნებას მაგრამ როგორი შეგრძნება და საერთოდ როგორია ბატონი ნუგზარის სახლში და პირად ურთიერთობაში მკაცრი არის ხოლმე? ანუ მკაცრი არ არის საერთოდ, მაგრამ ან შეიძლება ცდილობს რომ არ იყოს მკაცრი. ალბათ იმიტომ რომ ერთადერთი შვილიშვილი ვარ და ცდილობს რომ ყველაფერი შემისრულოს და ამიტომ მკაცრი არ არის საერთოდ და შეგრძნებას რაც შეეხება, აი სულ სიამაყის გრძნობა მაქვს ხოლმე და ხანდახან მეტირება ხოლმე. ხო, აბა რა სიამოვნებს დირის. ხო, და ანუ ძალიან მეამაყება ხოლმე განსაკუთრებით, ანუ როცა ყველა ცნობს ბაბუს და სულ მინდა ხოლმე რომ ბაბუ მატაროს ხოლმე აქეთ იქით. რომ შემდეგ ჩემი თანატოლები იცნობენ ცხელი ძაღლიდან უჩა ზერაგიას და ხო, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა წამოჭრა, ანუ უჩა ზერაგია ეს ერთ-ერთი ჩემთვის საყვარელი სერიალი იყო ცხელი ძაღლი, რომ გავიხსენოთ ეს სერიალი და მუშაობის პროცესი ბატონ ნუგზარ. როგორ ვთქენეულ თემაში ეხეთ ჩემო გიორგი ამის გადამღები ზაზა ურუშაძე აი ხა ხან გავაცილეთ იმ ქვეყანაში საოცარი კაცი უნიჭიერესი კაცი და ეს ფილმიც მე მგონი ამას ნუ რავი ჩამომართვეს ქებაში და მე მგონი ამ სივრცეში სერიალებში ეს ქართულ სერიალებში მე მგონი ერთ-ერთი უძლიერესი ფილმი იყო თუ ერთადერთს არ ვიტყვი ძალიან ძლიერი ფილმი ძალიან დასამახსოვრებელ პერსონაჟს თამაშობთ ბატონ ნუგზარ აი რატო გითხრა რატო გეუბნები იცი რომ ბატონ ნუგზარ ჩვენი დრო იწურება საინფორმაციო გადაცემა შევიდეს პირდაპირ ეთერში ძალიან დიდი ბოდიში ჩვენ შემდეგ ჩართვაში გავაგრძელებთ ამ ფილმზე საუბარს და ასევე სიურპრიზი ელოდება ჩვენს მაყურებელს ასე რომ დაელოდეთ ჩვენს შემდეგ ჩართვას გიორგი მომდევნო საათში დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ხაკი გავაგრძელოთ სხვა სიახლეებით საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმში გუშინ ბესო სოლომონაშვილის სახელი წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. ნაშრომის სახელწოდება ამბავი ძველი დახვრეტილებისა და ამბავი ახალი დასახვრეტებისა. რომანს, რომელსაც ავტორი ალუზიური მისტიფიკაციას უწოდებს, მოგვითხრობს 1921 წელს საქართველოში განვითარებული მოვლენების შესახებ, როდესაც ქვეყანამ 1918 წელს მოპოვებული დამოუკიდებლობის შენარჩუნება ვერ შეძლო და ბოლშევიკებმა თავიანთი ძალაუფლება დაამყარეს. რომანს ქვია ამბავი ძველი დახვრეტილებისა და ამბავი ახალი დასახვრეტებისა. და შეეხება საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე მძიმე პერიოდს 1921 წლის ბოლშევიკურ რუსულ აგრესიას საქართველოში, რომელსაც თვითონ ქართველმა მოღალატეებმა ძალიან შეუწყეს ხელი. და აი ამ დიდ ტრაგედიაზე არის, რომელსაც დღესაც გადაგვაქვს ქართველებს. ეს მოთხრობების ავტორი იყო აქამდე და ეს არის ამბავი საქართველოს გასაბჭოებისა, ეს არის ადამიანის ტრაგედიაზე რომანი.
რომელიც არ ამგონია რომ რომელიმე მკითხველს დატოვებს Google-ს, იმიტომ რომ რომანში ძალიან დინამიურად არის მოყოლილი, როგორც საქართველოს ისტორიაში ყველაზე ტრაგიკული პერიოდი 21 წელი, ისე კონკრეტული ადამიანების ტრაგედია, რომელიც ამ ფონზე ვითარდებოდა. კარგი, ამბით გავაგრძელებთ 10 წლის ცოტნე ზედგინიძის ნიჭზე 1 წლის წინ დაიწყო ლაპარაკი მისი პირველი საჯარო შესრულების შემდეგვე. პატარა ვირტუოზად მას უკვე ბევრი აფასებს, ცოტნე პირველი საქველმოქმედო სოლო კონცერტისთვის ემზადება პატარა გენიოსზე ლევან ლომიძე უფრო მეც მოგვიყვება. ლევან დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდი ცოტა ქრონოლოგიურად მივყვეთ როგორ დაიწყო ცოტნეს წარმატება. დიახ, ცოტნე სწორედ 1 წლის წინ გამოჩნდა საზოგადოების წინაშე და მისი დებიუტი ილია უნიში შედგა. თავისი პირველი კონცერტიდან მოყოლებული მთელი საზოგადოება მის წარმატებებს ეტაპობრივად თვალსადევნებს. პატარა ვირტუოზმა მონაწილეობა მიიღო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალზე თელავშიდან სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ნიკოლოზ რაჭველის დირიჟორობით სოლისტად ოპერის დიდ სცენაზეც ვიხილეთ. წინა საახალწლოდ ცოტნე ფონდ იავნანას ეგიდით კიდევ ერთ სოლო კონცერტს გამართავს. გუშინის ჩვენთან ერთად იავნანასაც ესტუმრა და იმ როიალს მიუჯდა, სადაც მანამდე არაერთი ვარსკვლავი მჯდარა. ჩვენ კონცერტის სამზადისაც დავესწარით, ცოტნეს ნერვიულობა საერთოდ არ ეტყობოდა განსხვავებით ოჯახის წევრებისა და ორგანიზატორებისგან. ახლა შეგვიძლია მათ ინტერვიუებსაც მოусმინოთ. ეს არის ჩვეულებრივად კოლეგა, ჩემთვის არის ჩვეულებრივი თანატოლი მეგობარი, აბსოლუტურად არ მაქვს განცდა რომ ჩემზე უმცროსია. ცოტნეს რო უყურებ, ის ყოველდღე უსმენს ორკესტრისთვის მუსიკას, აქვს ფენომენალური გემოვნება და ზუსტად იცის რატომ მოსწონს. ამ მუსიკის უკან დგას ადამიანი, ვისაც აქვს ძალიან ბევრი მრავალგვარი თითქოს გზა გამოვლილი. აქ ბუნებრივია ასახული არის მისი პირადი ტკივილები, რომელიც ძალიან მკაფიოდ რო ვთქვათ, უკავშირდება დედის გარდაცვალებას, რომელსაც ის 5 წლის ასაკში, რომელიც ის 5 წლის ასაკში განიცადა. ეს მან, რა თქმა უნდა, გადმოსცა თავის ნაწარმოებებში და 6 წლის ასაკიდან დაიწყო არა მხოლოდ რეგულარული სწავლა ფორტეპიანოში, არამედ იმპროვიზაციები. მე ვიყავი ძალიან ჩუმად. არავის არაფერს ვეუბნებოდი. უბრალოდ მიხაროდა, რომ ეს არ იყო სტილიზება. ეს არ იყო აი როგორც კლემენტი, როგორც ბახი, როგორც მოცარტი. ეს იყო რაღაცა, რასაც თვითონ პატარ-პატარა რაღაცებს იმპროვიზებდა. და ვიყავი ჩუმად, იმიტომ რომ არავინ იცის, იცით ასეთ პატარა ასაკში რო იწყებენ. მე ეს როგორ ვითარდება და ჯობია დაუცადო, გავიდა წლები. და აი გავიდა წლები. არსად არ მივაბარე, იმიტომ რომ მე ვასწავლიდი და ვაძლევდი იმ თავისუფლებას, რომელიც მისთვის ასეთი მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. მე ძალიან მიხარია, რომ ფონდი იავნანას ამდენი ვარსკვლავების და მეგა ვარსკვლავების პოსტერს კიდევ ერთი ვარსკვლავის ცოტნეს პოსტერი შეემატება და იქნება საოცარი საღამო შეასრულებს, რაც თავარია თავის ნაწარმოებებს, სადაც გამაოგნებელი არის მისი ასაკისთვის თანხwebdriverში მის ასაკთან ის სიღრმე და მუსიკალური აზროვნება, ის ამბები, რომელსაც ცოტნე თავისი ნაწარმოებებით გვიყვება და ალბათ ყველაზე ზუსტი შეფასება იყო ბატონი გია ყანჩელის, როდესაც მან მოისმინა ცოტნეს დაკრული, თქვა რომ მე ამისთვის მზად არ ვიყავი. გარდა იმისა, რომ პატარა ვირტუოზი მსოფლიო კლასიკოსების ურთულეს კონცერტებს თავისუფლად ასრულებს, თავის მუსიკასაც ქმნის და არა მხოლოდ საფორტეპიანო ნაწარმოებებს, არამედ მუსიკას მთელი ორკესტრისთვის. 28 დეკემბერს პატარა ვირტუოზის მუსიკა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის ისტორიული დიდი დარბაზის სცენიდან გაჟღერდება. საღამო საქველმოქმედო ხასიათის იქნება და შემოსული თანხით 10 წლის ცოტნე სხვა ნიჭიერ ახალგაზრდებს დაეხმარება. წლოვანების მიუხედავად მასში თანაბრად ცხოვრობს როგორც გენიოსი, ასევე ბავშვი. მე დარწმუნებული ვარ ამაში, ბლიც ინტერვიუს დაგარწმუნებთ, რომელსაც ახლა ერთად ვნახავთ.
მუსიკა ჩემთვის არის დიდი რამე, იმიტომ რომ მე იმით ვცხოვრობ, მე იმის გაკეთებას ემიძი, რომ დაკვრა, გამოგონება, ამიტომ მუსიკის გარეშე მე ვერ ვიცხოვრებ, იმიტომ რომ არც ვერც დავწერ და ვერც დავუკრავ. როცა მე მესმის მუსიკა, პიანინოსთან მე მივდივარ და ვიწყებ იმპროვიზაციას, იგივეს და ვიწყებ დაკვრას. მე მუსიკა შეიძლება ამომივიდეს, როცა მინდა თავში. მე მაგალითად ძილის წინას კი მომდიოდა თავში და ძილითაც ძილის წინ უბრალოდ ვწევი და ვიგონებ თავში და როცა დილა არის, მე ვიწყებ სირბილს, იმიტომ რომ მე გამომდი სირბილით, უფრო კარგად გამოგონება. ჩემი მუსიკა იქნება ორკესტრისთვის. მე ორკესტრის პარტიტურა მე ძერ არ ვიცი ამის დაწერა, მინდა ვისწავლო აუცილებლად, მაგრამ მე მაქვს ორკესტრისთვის ბევრი ამბავი დაწერილი თავში. მაგალითად, მე რომ ვიწყებ გამოგონებას, მე დაუბივარ და მე მარტო ორკესტრისთვის მუსიკას არ ვიგონებ. მე ვიგონებ დადგმებს, ასევე მოთხრობებს, სასაცილო მოთხრობებს და კიდევაც ვწერ. ორკესტრიდან ჩემი საყვარელი ინსტრუმენტია. მე ასე არ მყავს ჩემი საყვარელი ინსტრუმენტია, იმიტომ რომ ყველა ინსტრუმენტი საჭიროა ნაწარმოებებისთვის. აი, რასაც მე მესმის კურსი, იმას ვიყენებ. ეგ ასეა და საყვარელი და თუ არა საყვარელი, მე არ ვიცი. შეიძლება ის არ გამომადგეს, შეიძლება გამომადგეს. აი, რაც გამომადგება. მე როცა ჩემი პირველი კონცერტი სრული ვიყავი 9 წლის. და მე იქ დავწერე, მე მქონდა იმ დროს დაწერილი მიუძღვენი კაპრიციოები, ორისაი კაპრიციო ფრანცისკო გოიას მხატვარს. პირველად რომ გამოვიდოდი, მაინც პირველი გამოსვლა და მე ნერვიულობდი და ჩემისათვის ნერვიულობა კაი რამეა, იმიტომ რომ შენ გეუბნება რომ უნდა დავუკრა. სიმფონიურ ორკესტრთან პირველად მივედი რეპეტიციაზე, პირველად ასე დავინახე ორკესტრი, რომელიც ჩემთან ერთად უკრავდა და რომ დავიწყე დაკვრა. ისეთი სიამოვნება იყო, იმიტომ რომ მე მარტო ვუკრავდი ამ სოსტაკოვიჩის კონცერტს და ის სინამდვილეში ორკესტრთანაა დაწერილი და მას ისე ვიგზენი მთლიანი ნაწარმოებები. შესაძლებელია ზოგი კომპოზიტორი უფრო მეტად მიყვარდეს და ზოგი ნაკლებად, მაგრამ აი ვისაც სულ უსმენ და სულ იმის მოსმენა მინდა, ეგეთი არ მყავს. მე სხვადასხვა კომპოზიტორებს უსმენ. ხან სოსტაკოვიჩს მაგალითად, ხან უზებერგს, ხან მოცარტს, ხან სტოკჰაუზენს. ჩემთვის ყველაზე ბავშვური მელოდია. მე ასე არ მაქვს ხა ჩემი ყველაზე ბავშვური მელოდია. მაგრამ აი მე დავწერე კიდევ სამი პიესა ბავშვებისთვის და ჩემი პატარა სამი პიესა ბავშვებისთვის ეძღვნება ჩემ დას ნინიკოს. ვისურვებდი დამეკრა, მე სადღაც მინდა წავიდე ბელგიაში, იქ არის ჩემი საყვარელი ოპერის თეატრი ლამონე და აქვეა იქ მინდოდა კონცერტების დაკვრა და მე ძალიან მიყვარს ლამონეს ოპერები, იმიტომ თანამედროვე მუსიკა, რომელიც მე მიყვარს. კლასიკის გარდა უსმენ მე ალტერნატიულ მუსიკას, ელექტრონული მუსიკა. მისი ძალიან მომწონს და ინსტალაც მინდა ელექტრონული მუსიკის. ელექტრონული მუსიკაზე ეგეთი ალტერნატიული განსხვავებული მუსიკა და იქ არის რაღაცა ეგეთი ხმები, საინტერესო ხმები და ასე მაგალითად კაია კატა არის ეგეთი TBA ნიკაკოი და ასე შემდეგ. რეპები მიყვარს ძალიან. სკოლაზე პირველი მახსენდება ბავშვები და მასწავლებლები. მე სკოლაში ძალიან მიყვარს, უბრალოდ ხანდახან ვერ ვატებ ამ ყველაფერს ერთ დროში, მაგრამ საერთოდ ძალიან მიყვარს სკოლა იქ სიარული, მე ვერ თოვი კარგად. მე მინდა გამოვიდე დირიჟორი და კომპოზიტორი უფრო მეტად. დირიჟორად, ხო, თავარი დირიჟორობა და კომპოზიტორობა მინდა. მერცო როგორი ბავშვია, საოცარი ადამიანი, ცოტნე მადლობა რომ ხარ ასეთი კარგი და განსხვავებული, რომ დარბის და მაშინ რო იგონებს. ხო, ისე არ შემეძლია, მე სირბილი იმჭირდება იმისთვის, რომ ორკესტრმა თავში იტრიალოსო. შენ გაატარა ერთი დღე ცოტნესთან ერთად და პრინციპში ინტერვიუდანაც მივხვდით, რომ საოცარი ადამიანია, არ ვიცი, სასწავლო ენერგია მოდის მისგან. ის რომ ნიკოლოზ რაჭველის ტიტრად ჩვენთან ეწერა, რომ ცოტნეს მეგობარია, ესეც იმაზე მოწმობს, რომ ცოტნე არის განსაკუთრებული ბავშვი, ხო? კი, ნამდვილად, ჩვენ გავატარეთ სრული ერთი დღე ერთად და შემიძლია თავისუფლად თქვა, რომ ჩვენს დავკმაყოფდით.
და სასიამოვნოდ გაკურებული დავრჩი იმ ფაქტით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ცოტნეს მთელი თავისუფალი დრო მუსიკით არის დაკავებული, მაინც ის არ არის აკადემიური ბავშვი და პირიქით ხალისიანი და საკმაოდ ისეთი ძალიან ბავშვია. ხოლმე მუსიკაზე არ ფიქრობს, იქ გოიას მიუძღვნა რაღაც ნაწილი. ხელოვნებაში საკმაოდ გაცნობიერებულიც არის და საკმაოდ ბევრი მიმართულებაც. ამანაც გამაკვირვა, იმიტომ რომ თავად თქვა, რომ მე მხოლოდ მუსიკა არ მაინტერესებსო, მაინტერესებს ხელოვნების ყველა დარგიო, მათ შორის იცნობს ისეთ არასაბავშვო მხატვარსაც, როგორც არის ფრანცისკო გოია. მოკლედ, წარმატებები, რა თქმა უნდა, ცოტნეს და მადლობა, რომ მადლობა ლევან, მოახერხე და ცოტა რთული და იმედია განწყობა გამოგვიკეთე. ახლა კი არჩილ მარჩენიას რუბრიკის დროა, შეგახსენებთ ის დღეს რეკომენდაციებს გვაძლევს გულის დაავადებებთან დაკავშირებით და სტომართან ერთად გააგრძელებს საუბარს. ჩვენთან დღეს სტუმრად იყოფება ექიმი არითმოლოგი გიორგი პაპიაშვილი. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს და ჩვენ ტელემაყურებელს ვაუხსნათ ზოგადად გული რა არის, როგორ მუშაობს, რა პრინციპით და რა არის მისი ძირითადი ფუნქცია. პირველ რიგში მაყურებელს რო უთხრათ, გული რა თქმა უნდა ვიცით რომ ეს არის კუნთოვანი ორგანო, რომლის ძირითადი დანიშნულება, მთავარი ფუნქცია არის სისხლის გადაყორცნა და სისხლის მომარაგება ყველა სხვა ორგანოს. შესაბამისად გული ამისათვის იკუმშება რაღაც გარკვეული სიხშირით. მაგრამ იმისათვის რომ გული შეიკუმშოს, მას ჭირდება გარკვეული ისო აი გასაგებ ენაზე რო ვთქვათ, გარკვეული დირიჟორი, რო უთხრას, როდის, რამდენჯერ და რა თანმიმდევრობით შეიკუმშოს. აქვე მაშინ რომ ჩავაკითხოთ, აი რა ხდება ეს სინქრონიზაცია თუ დაირღვევა, რა მოხდება მაშინ? ბატონო, ამ სინქრონიზაციის ნებისმიერი სახის დარღვევას ეწოდება არითმია. ძალიან ბევრი სახე არსებობს, თუ როგორი ტიპით და როგორი სახით შეიძლება დაირღვეს ეს სინქრონული მუშაობა გულის. და თქვენი გამოცდილებით, თქვენი პაციენტები და ზოგადად სტატისტიკას თუ არსებობს, საქართველოს ყველაზე ხშირად უფრო რა პრობლემა არის გავრცელებული? არითმიებიდან, ხო? არითმიებიდან. ზოგადად არა მარტო საქართველოში მინდა თქვა, რომ ყველაზე გავრცელებული ტიპი არითმიისა არის ეგრეთ წოდებული მოციმციმე არითმია. მოციმციმე არითმიის დროს რაღაც ერთი კონკრეტული იმპულსი კი არ წარმოიქმნება სამე სხვაგან. არამედ აი წინა გულებში, გულის ზედა კამერებში ხდება ძალიან ბევრი ძალიან მაღალი სიხშირის ქაოტური იმპულსაცია, რაც ზედა ნაწილებს, ზედა კამერებს თლიანად უკარგავს იმის უნარს, რომ კოორდინირებულად შეიკუმშნონ. ფაქტობრივად წინაგულების ფუნქცია იკარგება რეალურად. მათი შეკუმშვის ფუნქცია, რომ სისხლი გადადენოს პარკუჭებისკენ იკარგება. ისინი უბრალოდ რაღაცა ესე თრთოლავენ, ან ციმციმებენ, იმიტომ არის ხალხურად მას მოციმციმე არითმია, სწორედ ამიტომ შეერქვა და ამიტომ არის რომ გულის ცემას, როცა ადამიანები გრძნობენ მოციმციმე არითმიის დროს, ისინი აღწერენ ხოლმე საკმაოდ ხშირად თითქოს აი რაღაცა გული ფარტხალებს გულმკერდში, ხშირად თევზის ფარტხალსაც ადარებენ ხოლმე. იმდენად ესეთი ფარტხალის შეგრძნება აქვს ხოლმე გულის, სწორედ იმიტომ რომ არა მარტო სწრაფი ხდება პარკუჭების შეკუმშვა, არამედ ქაოსური. ანუ ხშირ შემთხვევაში საკმაოდ მნიშვნელოვანი სიმპტომია, როგორც წესი არ გამოეპარება პაციენტს. საქმე იმაშია, რომ კი, ხშირ შემთხვევაში ეს ასეა, თუმცა რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, არის პაციენტები, რომლებიც ამას ვერ გრძნობენ. მოციმციმე არითმია ზოგადად ცოტა ვერაგი არითმია, იმ კუთხით, რომ უკონტროლო შემთხვევაში და არა ნამკურნალებ შემთხვევაში შეიძლება ხელი შეუწყოს აი იმ წინა გულებში, რომელიც კარგად აღარ იკუმშება და ასე თქვა დამდგარია, ხო? იქ შეიძლება სისხლის შედედეს და თრომბების წარმოქმნას შეუწყოს ხელი. მკურნალობის რა მეთოდები არსებობს, მოკლედ რო ვთქვათ ეს? ზოგადად, ბევრი მეთოდია. პირველი, რა თქმა უნდა, ხა მედიკამენტური მკურნალობა არსებობს არითმიის საწინააღმდეგო ეგრეთ წოდებული ანტიარითმული წამლები, თუმცა სამწუხაროდ არითმიების უმეტესობა მედიკამენტურ მკურნალობას ან სუსტად ემორჩილება, ან შეიძლება საერთოდ არ დაემორჩილოს და სწორედ ამის გამო არის შექმნილი არითმიის მკურნალობის უფრო სხვა, უფრო ჩარევითი მეთოდები. ერთი ეს არის ეგრეთ წოდებული კათეტერული აბლაცია, როცა გულში შევდივართ სპეციალური თქვათ წვრილი კათეტერებით, ნახულობ თქვათ იმ კერებს, იმ ანომალიურ უბნებს და მათ მოწვას ვაკეთებთ ხოლმე, ან მოყინვას ზოგ შემთხვევაში. არის მეორე მეთოდი მკურნალობის, როცა თქვათ კონკრეტული ეს ჩახშობა კი ვერ ხერხდება, მაგრამ გვინდა დავიცვათ ადამიანი თქვათ შემდგომი გართულებებისგან. ეს არის კონკრეტული სპეციალიზებული აპარატების ჩანერგვა ორგანიზმში. ეს არის ზუსტი ზომის და წონის მოდელი კარდიოვერტერ დეფიბრილატორის.
ეს დგება ორგანიზმში, თუ ადამიანს განუვითარდა ესეთი არითმია, რომელიც ხა სასიცოცხლოდ საშიშია, რომელიც მოითხოვს, რომ დაუყოვნებელი ელექტროშოკი განხორციელდეს და ავტომატურად ისე რომ თქვა, ექიმი არ ჭირდება პაციენტს, არ არის საჭირო რომ საავადმყოფოში იყოს, ავტომატურად შეუძლია მიაწოდოს ის ელექტრული გადამრჩენი შოკი, ასე ვთქვათ. და ასევე დეფიბრილატორებზე წინა ჩართვაში მეც ვისაუბრე, არსებობს ჩვეულებრივი ავტომატური გარეგანი დეფიბრილატორები. განვითარებულ ქვეყნებში ეს უკვე საკმაოდ კარგად არის ცნობილი, რომ ქუჩაში საავადმყოფოს გარეთ განვითარებული გულის გაჩერება არის იმდენად მაღალი სიკვდილიანობის სიკვდილიანობა ახასიათებს კი, რომ დაუყოვნებელი ელექტროშოკი იქ თუ არ განხორციელდა და მაშინვე თუ არ იქნა დაწყებული რეანიმაციული ღონისძიებები, ხა არც ჩემზე კარგად მოგეხსენება ალბათ ეს ვიცი, ბუნებრივია არის ძალიან მაღალი სიკვდილობა. ეს აპარატი არის ძალიან მარტივ მოსახმარი, კარგად ილუსტრირებულია ზედვე აპარატზე, როგორ უნდა მოიხმარო, საკმარისია უბრალოდ რომ პაციენტს გუნკერდი გამთავისუფლოთ და ორი წებოვანი ელექტროდი აქვს, როგორც წესი ამ აპარატს და ზედვე ახატია, სად უნდა დააკრა და მე გაეცალო. და იქ ფაქტიურად ჩვენ შეცდომას არ შეიძლება დავუშვათ, იმიტომ თუ არ ჭირდება, რამდენიც არ უნდა დავაჭიროთ, ეს დენს არ მიიღებს. რა თქმა უნდა, აპარატი აანალიზებს და გეუბნება, ეს არის შოკი მისაცემია და შეგიძლიათ ერთი ღილაკს დააჭიროთ და მისცემს და ეს ყველა შეუძლია ისწავლოს ძალიან მარტივი ტრენინგის შეუძლია. ყველა შეუძლია ისწავლოს. რა სიმპტომები არის, რომელიც არ უნდა ასე ვთქვათ, გამოგვეპაროს და ზოგადი რეკომენდაციები როგორ მოვიქცეთ, რომ ზოგადად ჯანსაღი გული გქონდეს ასე. კი ბატონო, სიმპტომებს რაც შეეხება, პირველ რიგში ალბათ ნებისმიერი სახის არარეგულარული გულისცემა თუ დავაფიქსირეთ, უკვე მოითხოვს იმას, რომ როგორც მინიმუმ ექიმთან მივიდეთ და გავესინჯოთ. სახიფათო სიმპტომები შეიძლება იყოს, თუ კი ჩვენ გძნობთ, რომ უეცრად ისე რომ თქვა, კი არ დავიტვირთეთ, კი არ ვირბინეთ, არამედ მოულოდნელად უეცრად აგვიჩქარდა ძალიან გულისცემა. განსაკუთრებით თუ ამას ახლავს ისეთი სიმპტომები, რომ ან თავბრო დაგვეხვა, ან რაღაც გონების დაკარგვის შეგრძნება გვაქვს, ან საერთოდ მოყვა ამას გონების დაკარგვა, ჯანმრთელი გულს სჭირდება ჯანსაღი ცხოვრების წესი ცხადია, რაც ნიშნავს იმას, რომ რისკის ფაქტორები რაც არის, უნდა იქნას დარეგულირებული, უნდა თავი შევიკავოთ, თქვა, თამბაქოს წევისგან, თქვა, ალკოჰოლის ზომიერი მოხმარება საჭირო, ზომიერი ფიზიკური აქტივობა და თქვა ისეთი რისკის ფაქტორების კონტროლი, როგორიც არის მაგალითად მაღალი არტერიული წნევა, როგორიც არის თქვა შაქრიანი დიაბეტი თუ აქ ადამიანს, მაღალი თქვა ქოლესტერინი და ასე შემდეგ და ამ ყველაფერს მოწესრიგება ზოგადად მეტნაკლებად ცხადია რისკებს მნიშვნელოვნად ამცირებს გულის დაავადებების. ძალიან დიდი მადლობა ესეთ ამოწვეული პასუხებისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენთან სტუმრად იყო ექიმი არითმოლოგი გიორგი პაპიაშვილი. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ და დროებით გემშვიდობებით. მადლობა არჩილს ამ რუბრიკისთვის, ჩვენ კი გავაგრძელებთ მთავარი თემით. რას თავაზობს სახელმწიფო საცხოვრისიდან გამოსახლებულ მოქალაქეებს? პრობლემა ძალიან აქტუალურია, თუმცა კონკრეტული კვლევა დღემდე არ არსებობს, რა რაოდენობით ოჯახია დარჩენილი საქართველოში სახლის გარეშე. თემაზე სასაუბრად ჩვენი სტუმრები არიან ღია საზოგადოების ფონდის პროექტის კოორდინატორი ანანო ცინცაბაძე და EMC-ის სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორი კოტე ერისთავი. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა. ის რომ არ არსებობს სტატისტიკა ამ დრომდე ფაქტია, რომ სერიოზული პრობლემაა, მაგრამ ასევე მიუთითებს სახელმწიფოს დამოკიდებულებას ამ პრობლემის მიმართ, ხო? რა ხდება? პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ მიუსამძიმრო ლუკას ირაძის ოჯახს ამ ამბით კიდევ ერთხელ გამოჩნდა ის, რომ სახელმწიფო მოქმედებს დასჯის პოლიტიკით, სახელმწიფოს არ აქვს, არ შეუძლია ზრუნვის პოლიტიკა, გაძლიერება მოქალაქეების, ის ვერ ზრუნავს ყველაზე მოწყვლად გარიყულ დაჩაგრულ ადამიანებზე და ეს ჩანს მათ შორის ზუსტად უზაკარობის სფეროშიც იგივე, ხო? ანუ სახელმწიფო ზრუნვის პოლიტიკასაც შეეხება თუ ამ მიმართულებით მუშაობს რაღაცა ტკივილის გაყუჩების კუთხით და ამას აკეთებს უზაკარობასთან დაკავშირებითაც, რაღაცა დროებითი რაღაცა პრაქტიკები, დროებითი პოლიტიკები, რომლითაც ხშირად გადაუხდის ადამიანს, რაღაცა დროებით თავშესაფარს შესთავაზებს და ასე შემდეგ, რაც არ ემსახურება ადამიანების გაძლიერებას, არ ემსახურება ადამიანების სრულყოფილ მოქალაქედ რეინტეგრაციას და ჩამოყალიბებას, ხო? მაგრამ ახლა ზოგადად როცა ვიწყებთ ამ თემაზე ლაპარაკს, წესით უნდა ვიწყებდეთ რაღაც პრობლემის მასშტაბზე საუბარით, პრობლემის მიზეზებზე საუბრით და შემდეგ უკვე მოუწოდებდეთ სახელმწიფოს შესაბამისი ზომები მიიღოს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ შემთხვევაში პირიქით უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ზუსტად თავარი პრობლემა ამ შემთხვევაში ის არის, რომ არც ვიცით რეალურად რა მასშტაბი აქვს უსახკარობას, რაღაცა ფრაგმენტული კვლევები გვაქვს, რომლითაც
ინტუიციის ზონაზე ხვდებით, რომ მასშტაბი დიდი უნდა იყოს. ვიცით ასე ვიცით რაღაცების მონაცემებიც გვაქვს, მაგალითად 400 შენობაში 10000-მდე ადამიანი არის შეფარებული უსახკარო, მაგრამ მასშტაბი დიდი უნდა იყოს. ანუ პირველი მოთხოვნა სახელმწიფოს მიმართ არის სწორედ ეს, რომ ჩაატაროს კვლევა და გამოიკლიოს, დაადგინოს, რამდენი უსახკარო ყავს. ხო, ეს არის რაღაც მინიმალური, რაც შეიძლება მოვთხოვოთ სახელმწიფოს. საუბარი რაღაც არარეალურ ან რისთაც დამიცით ამას რამის განსაკუთრებული რესურსები ჭირდება თანხის გულისხმობ ეს კვლევა ჩატარდეს თუ რატომ არ ხდება ამ დრომდე თქვენ როგორ ფიქრობთ იმიტომ რომ პრიორიტეტებში არ არის ან ფიქრობს ამაზე თუ აი რა ანუ სახელმწიფოსთვის ეს არ წარმოადგენს ახალ განსაკუთრებულ რესურსს არ მოითხოვს უბრალოდ თავისთავად უსახკარობის მასშტაბის დადგენა ნიშნავს იმას რომ სახელმწიფო მე უნდა აიღოს პასუხისმგებლობა ამ პრობლემის გადაჭრისთვის და ალბათ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი რატომაც ამას არ აკეთებს მაგრამ ნუ კიდევ დაუბრუნდეთ საიდან უნდა დაიწყოს სახელმწიფო და რა ნაბიჯები უნდა გადადგას ხო რაღაცას. პირველი ეს არის რაღაცა ცნება, რომელიც დეფინიცია უსახკარობის, რომელიც ძალიან ვიწროა დღეს. და ისიც რაღაცა გაბნეულია კანონმდებლობაში და სახელმწიფო რეალურად უსახკაროდ აღიქვამს ადამიანს, რომელსაც უბრალოდ ჭერი არ აქვს და ქუჩაშია, მაშინ როდესაც საერთაშორისო სტანდარტებით ჭერის გარეშე, სახლის გარეშე და ასევე ის ადამიანები იგულისხმებიან უსახკარობაში და ის ადამიანები უნდა იყვნენ ადრესატი სახელმწიფოს პოლიტიკის უსახკარობასთან ბრძოლის რომლებსაც ემუქრებათ გამოსახლება, რომლებიც არ ცხოვრობენ საცხოვრებელში, მაგალითად ჩვენი ბენეფიციარი ყოფილ საქათმეში ცხოვრობს დღეს და ჭერი აქვს ფორმალურად, მაგრამ ვერანაირად ვერ ჩავთვლით ამას სათანადო საცხოვრებლად. ამას შემდეგ უნდა დაიფუძნოს ამის შემდეგ უნდა გამოიკვლიოს სახელმწიფო კვლევა ჩაატაროს რა ფორმები არსებობს უსახკარობის, რა მიზეზები არსებობს, საცთავარია უსახკარობის გამომწვევი და რა საჭიროებების წინაშე დგანან ეს ადამიანები და ამას უნდა დააფუძნოს შემდეგ სტრატეგია, დამოქმედო გეგმა, რომელთაც დაგეგმავს შესაბამის სერვისებს, პრევენციის პირველ რიგში და ასევე რეაგირების სერვისებს, რომლებიც მოემსახურება უსახკარობასთან ბრძოლას. ანუ დღეს რაც ხდება, ეს არ არის უსახკარობასთან ბრძოლა, არც დაგვიწყია რეალურად უსახკარობასთან ბრძოლა, ეს არის გაგუჩება რაღაც ტკივილის რაღაცა შეფარვა, დამალვა ამ პრობლემის და გადადება მომავალში. ანუ სწორედ ამ პრობლემაზე იყო გუშინ საუბარი, შეხვედრა, ორი პროექტის წარდგენაც მოხდა, რა პროექტებზე არის საუბარი და ხო, ნუ ერთი არის სახელმწიფოს მხრიდან არ არის თქვა რაღაცა ნაბიჯები, მაგრამ შეთავაზებები გრძელდება, სულ როგორი უნდა იყოს კარგ მდგომარეობაში მათი ქმედებები. დიახ და ერთადერთი რაც მოვახერხეთ ჩვენ მთელი აი ამ წლის აქტივობების შედეგად იყო რომ სახელმწიფომ დაადაპირება რომ ის დაწერს სტრატეგიას, ანუ აღიარებს ამ პრობლემას როგორც პრობლემას, რომელსაც მან უნდა მიხედოს და დაგეგმავს სამოქმედო გეგმას, რომლითაც აღიარებს იმ მეთოდებს და საშუალებებს, როგორ უნდა მიხედოს ამ პრობლემას. გუშინ ჩვენ წარმოვადგინეთ ორი კვლევა, სადაც სახელმწიფოს პრინციპში თავაზობთ რა ტიპის სერვისები უნდა შეიმუშაოს უსახკარო პირებისთვის. ვეუბნებით რომ ორი მიმართულება განავითაროს, ერთი არის პრევენციული მიმართულება, რომლითაც გამოიკვლევს რისკ ჯგუფებს და მათ რისკ ფაქტორებზე მიმართავს, ასე ვთქვათ, სამუშაოს, დააზღვევს უსახკარობას და გუშინ კვლევაზე გამოჩნდა რომ ეს ყველაზე ეფექტური და მათ შორის სახელმწიფოსთვის დამზოგავი მეთოდიც არის, არ ჩავაგდოთ ადამიანები უსახკარობაში, რომ მერე მათი რეინტეგრაცია ურთულესი პროცესია და მეორე მაინც ისეთი ადამიანებისთვის, რომლებიც პრევენციას ვერ დაექვემდებარნენ, სახელმწიფომ უნდა განავითაროს რეაგირებითი სერვისები, როგორც არის გრძელვადიანი მუდმივი საცხოვრისების შეთავაზება და მათი ამოყვანა სიღარიბის და სოციალური უთანასწორობის მდგომარეობიდან იმ რისკ ფაქტორებზე მუშაობა, რომელიც სიღარიბის და უსახკარობის გამომწვევი მიზეზია. შეიძლება იყოს უმუშევრობა, შეიძლება იყოს განათლების პრობლემები, ჯანდაცვის პრობლემები, აზარტულ თამაშებთან დაკავშირებული პრობლემები, უამრავი მიზეზი არსებობს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთიანად დაინახოს სახელმწიფომ და ყველა მიზეზს ცალ-ცალკე უპასუხოს. გარდა ამისა, ჩვენ გუშინ ვიმსჯელეთ საქართველოსთვის უმწვავეს პრობლემაზე, როგორც არის გამოსახლების პრობლემები. აქაც არის ნორმები, ხო? რაღაცა ცივილურ ქვეყნებში არსებობს ამის რაღაც გარკვეული ფორმები და ამ მიმართულებითაც გვაქვს პრობლემა. სწორედ ეს ნორმები ვიკულიეთ და ასე ვთქვათ, წარმოვადგინეთ ის სტანდარტები, რაც უნდა დაექვემდებაროს პირობითად გამოსახლების პროცესი, რომ ის ლეგიტიმურად ჩაითვალოს, ნახეთ, რომ არ შეიძლება ადამიანები გამოსახლებულნი იყვნენ საცხოვრისებიდან იმის გამო, რომ საკუთრების უფლება დაირღვა, მაგრამ ამასთანავე ეს ადამიანები დატოვებულნი იყვნენ ქუჩაში. გვესმის, რომ საკუთრების უფლებას იცავს სახელმწიფო, სასამართლო ეს ასეც უნდა იყოს, მაგრამ არ შეიძლება ამ პროცესიდან გამოვრიცხოთ
იმ ადამიანების მდგომარეობაზე, ასე ვთქვათ, მსჯელობა და ფიქრი საწავლენ ეს ადამიანები გამოსახლების შემდეგ. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოში ადამიანებს მასიურად ასახლებენ საბანკო დავალიანებების ან სხვა პრობლემების გამო თავისი ერთადერთი საცხოვრისებიდან ამ პროცესში არ მონაწილეობს მუნიციპალიტეტი, ამ პროცესში არ მონაწილეობს ცენტრალური ხელისუფლება და ეს ადამიანები უბრალოდ ქუჩაში რჩებიან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტანდარტი, რაც გუშინდელმა კვლევამ აჩვენა, არის, რომ სახელმწიფომ უნდა იზრუნოს ამ ადამიანებისთვის შესაბამისი რეაგირებითი სერვისების შეთავაზებაზე. ამიტომ ის ორი კვლევა, რაც გუშინ წარმოვადგინეთ, ერთმანეთთან განუყოფელ კავშირში იმყოფებოდა. ვასახლებთ ადამიანებს, რა სტანდარტებით ვასახლებთ და რომ ვასახლებთ, რას ვთავაზობთ მათსანაც. თქვენ თქვით, რომ სახელმწიფო დაგვპირდა, ანუ პოზიტიური რაც იყო ის, რომ ამ პრობლემას დაიწყოს მუშაობას, მაგრამ კონკრეტული დედლაინები თუ არსებობს, როდიდან ან როდემდე არის ის ვადა, როდიდან დაიწყოს ამ მუშაობას, ამაზე მუშაობს, იმიტომ რომ უკვე შექმნილია ჯანდაცვის სამინისტროში, ჩვენ გახლავართ ამ სამუშაო ჯგუფის მონაწილეები, თუმცა სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ 1 წელია თითქმის ეს ჯგუფი შექმნილია, მხოლოდ 3 შეხვედრა მოხდა და ძალიან რთული პროცესით მიდის ეს ჯგუფი, ვერ ვიტყვით რომ ის ძალიან ეფექტურია ამ პროცესში უამრავი რეორგანიზაცია განხორციელდა თავად ჯანდაცვის სამინისტროში და ეს ინსტიტუციური სიმყარის არარსებობა ცენტრალური ხელისუფლების, ასე ვთქვათ, სხვადასხვა უწყებებში გვიშლის ხელს იმისთვის, რომ რაღაცა საქმე შედეგი დაიდოს. წესით და რიგით ვალდებულების მიხედვით 21 წლამდე უნდა დასრულდეს სტრატეგიაზე და სამოქმედო გეგმაზე მუშაობა და წარდგენილი იქნას ეს ორივე დოკუმენტი მთავრობაზე დასამტკიცებლად, თუმცა დიდად დაიმედებულები ჩვენ ამ პროცესით არ ვართ, იმიტომ რომ არ მიდის პროცესი საკმარისად სწრაფად. ხო, და იმედია ვთქვათ, ასეთი საუბრები, ასეთი სტუმრობები გადაცემებში კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს იმას, რომ ეს პროცესი ცოტა წინ წავიდეს. გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებას და მადლობა, რომ მოხვედით ამ თემას წარმატებით. ჩვენ კი გავაგრძელოთ გიორგი ცხადაძე, გადაცემის მიწურულს უნდა შემოგვიერთდეს, შეგახსენებთ, რომ მსახიობ ნუგზარ ყურაშვილთან არის ის დილი და სტუმრად. გიორგი, კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა და უკვე თეატრში ხართ, როგორც ხედავთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, ნამდვილად ჩვენ მოვედით ახმეტელის თეატრში, წინა ჩართვაში მე და ბატონი ნუგზარი მეფე ლირზევ საუბრობდით, რომელიც ახმეტელის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა ირაკლი გოგიამ დადგა ახმეტელის თეატრის სცენაზე და დღესაც, ესე ვთქვათ, ანშლაგებით მიმდინარეობს ფაქტობრივად ბატონო ნუგზარ მეფე ლირი, რომელიც ერთ-ერთი ესეთი ჩვენთვის საყვარელი სპექტაკლია. ასევე სწორედ ამ თეატრის ერთ-ერთი დამფუძნებელი ხართ თქვენ და სწორედ ამ თეატრშივე გაიხსნა შარშან თქვენი ვარსკვლავი, რომ ვისაუბროთ ამ თეატრზე, რამდენი წლის წინ გაიხსნა და ერთ-ერთი დამფუძნებელი ხართ თქვენ ამ თეატრის. ეს თეატრი ჩემო გიორგი გაიხსნა 35 წლის წინ. ამის დამაარსებელი ლერი პაქსაშვილიაც განსვენებული, ჩინებული კარგი გამოჩენილი რეჟისორი გარდაიცვალა. მასთან ერთად ვიყავით 1-3-4 მსახიობი კაცი, რომლებმაც მართლაც გავხსენით ეს თეატრი, პირველი სპექტაკლები, არც გათბობა იყო თეატრში, არც ესეთი მაინც და მაინც პლიტაზე ვთმებოდით ხოლმე სანთარში და ისე თამაშობდით, გამოდიოდით. პერიოდი იყო ისეთი. იმის შემდეგ მოვდივართ ესე რა, ხან ასე ვთქვათ, ნორმალური სეზონები გვაქვს, ხან კარგი სეზონები გვაქვს, მაგრამ ჩავარდნა არ ქონია. აი რა აიჩე თეატრი რაღაც დაჩმორებულია, ეგეთი სიტუაცია არ ქონია რამდენად. თითქმის ყოველდღე სპექტაკლია ახმეტელის თეატრში და თითქმის ყველა სპექტაკლში მონაწილეობთ, ასევე არის საბავშვო ზღაპრები, ასევე არ შემიძლია არ გავიხსენო ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი სპექტაკლი ჰელადოსი არის ახმეტელის თეატრში რეპერტუარში, სადაც ერთ-ერთ მთავარ როლს თამაშობთ და თქვენთვის ალბათ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი სპექტაკლია, იმიტომ რომ ეს სპექტაკლი არის ქართულ-აფხაზურ კონფლიქტზე, ამ პრობლემაზე არის და თქვენს წარმოშობით სწორედ სოხუმიდან აფხაზეთიდან ბრძანდებით ამ სპექტაკლზე რომ ვისაუბროთ და საერთოდ რომ გავიხსენოთ სოხუმი. ჰელადოსში მთავარ როლს შენ თამაშობ, იმიტომ რომ ეგ პატარა ბიჭებსია, ერთ-ერთის მამას თამაშობ. ხო, ეხლა მივადექით ძალიან მტკივნეულ თემას, მარტო ჩვენთვის კი არა, მთელი საქართველოსთვის ეს არის ჩვენი ტკივილი, ბანალური ტექსტია, მაგრამ ასეა, მართლაც არ არსებობს ისეთი ღამე, არ ვიოცნებოთ, ისეთი დღე დილა გათენდება, ეს სოხუმი არის ჩვენი ყველაზე დიდი ტკივილი, ჩემთვის და საერთოდ მთელი ქვეყნისთვის. ხო, ნუ რა შეიძლება ახლა ამაზე ითქვას, ღმერთმა თუ ინება, როდესმე შევძელით ამ სიტუაციის დაბრუნება, ბედნიერები ვიქნებით. მეც თუ მოვესწარის, უბედნიერება იქნება, რა თქმა უნდა და თქვენი თაობა მე მგონი უნდა შეძლოს და უნდა როგორმე დავიბრუნოთ ეს ომით ბოდიში.
რაღაც გზები უნდა მოინახოს. მოკლედ ეს პოლიტიკის ამბავია, რაც ახლა მე არ მინდა ამაზე საუბარი. ტკივილია, რა თქმა უნდა, ჩემო კარგო. ტკივილია იმიტომ ჯერ ერთი რომ აქ მარტო აფხაზების ბრალი არ არის, ზოგი ჩვენი ბრალიც არის, ზოგი აფხაზების და ყველაზე დიდი ბრალი რა ვისიც არის ყველა. ბატონო ნუგზარ, მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას გიხდით იმისთვის რომ დილიდან გაიღვიძეთ ჩვენს გამო. არ გავიღვიძე, შეგავაღვიძე. მე გავაღვიძე. ასეა, რა თქმა უნდა, ამინდის პროგნოზს წავიკითხავ და დაპირებული სიურპრიზი, რომელსაც წინა ჩართვაში დავპირდი ჩვენს მაყურებელს, ჩვენ აფხაზეთზე ვსაუბრობთ, ჰელადუსზე ვსაუბრობთ და დაპირებული სიურპრიზი ბატონი ნუგზარი დავპირდა რომ პირდაპირ ეთერში იმღერებს ერთ-ერთ ჩვენთვის საყვარელ სიმღერას და აი ამ სიმღერის ფონზე მშვიდობების და დავასრულებთ ჩვენს ეთერს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნუგზარ. წავიკითხავ ამინდის პროგნოზს და დავტოვებ ამ არაჩვეულებრივ სიმღერას. ბათუმში მეგობრებო 18 გრადუსი სითბოა, ნავარაუდები ფოთში აირის ტემპერატურა 16 გრადუსამდე გათბება, სოხუმი +17, ზუგდიდი +19, ხოლო ცაგერი +13 გრადუსი. მესტიაში აირის ტემპერატურა 7 გრადუსს მიუახლოვდება, ოზურგეთი +18, ამბროლაური +13, ახალციხე +13, ხოლო სამტრედია +13 გრადუსი ტემპერატურა. ქუთაისში სინოპტიკოსები 18 გრადუსს ვარაუდობენ, ხაშურში აირის ტემპერატურა 13 გრადუსამდე გათბება, ბორჯომი +12, ბაკურიანი +7, გუდაური +3, ცხინვალი +14, გორში 15 გრადუსია ნავარაუდები, ფოთში აირის ტემპერატურა 13 გრადუსს მიუახლოვდება, რუსთავშიც 13 და ჩვენი დედაქალაქი თბილისი 13 გრადუსი სითბო. მე მშვიდობიან დღეს და კვირას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. გთხოვთ ბატონო ნუგზარ. გამარჯობა აფხაზეთო შენი გურჯამოთებო თეთრო სანადორია მომენადრა ზესინათლის მომენადრა ზღვა რომელიც შორია მომაგებე შენი გივე პალმა ვებშტავებით ბატონ ნუგზარსა და გიორგი ცხადაძეს სევიტიანის სიმღერის ფონზე დილის გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ დაგემშვიდობებით ხვალ დილამდე, ხვალ დილის რვის ნახევარიდან ვიქნებით თქვენთან ერთად 10 საათზე კი ფორმულა ნიუსით გააგრძელებს უკვე სალომე ნინოა. ნახვამდის. ნახვამდის.